მოგიბლა რომ წყდება აჭარის ბედი. პირდაპირ გეტყვით. აჭარის ბედი ეს იგივე საქართველოს ბედია მეგობრებო. აჭარის დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენი ეროვნული პოლიტიკის ინტერესებიდან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ ბატონ ასლან აბაშიძეს არ ახლავს ალტერნატივა. ეს რომ იგი უნდა აირჩიოთ თქვენ აჭარის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ. აი ამიტომ მე მოგიწოდებთ იყოს კენჭის რაღია, რათა დავინახოთ ვინ სად დგას, ვინ რა არის, ვინ არის და ვინ როგორ ემსახურება თავის სამშობლო საქართველოს. აი ეს არის ჩემი წინადადება. მე მოგიწოდებთ გადავიდეთ აი ამ საქმიან ნაწილზე და განვიხილოთ კონსტიტუციური შესრულება. მოგესალმებით, ჩვენ წარმოვადგენთ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტს. მე გახლავართ როინ მალაყმაძე. ეს კვლევითი ინსტიტუტი იკვლევს სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ისტორიას. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია უახლესი ისტორიის რეპრეზენტაციისათვის ისტორიული მეხსიერების ჩაწერა და კარგად გააზრება. ამიტომაც ჩვენი აი ამ ბოლო პერიოდის, უახლესი პერიოდის ისტორიული პროცესებით უკეთ გააზრების მიზნით დავიწყეთ ისეთ ღვაწლმოსილ დამსახურებულ პიროვნებებთან შეხვედრა და ისტორიული მეხსიერებების ჩაწერა, რომლებიც ამ პერიოდში მეტად აქტუალური და საზოგადოებრივად გამორჩეული ადამიანები იყვნენ. დღეს ჩვენი სტუმარია ინსტიტუტის უფროსი მეცნიერ-თანამშრომელი, სოციოლოგი ბატონი ნუგზარ ჩხაიძე. ბატონო ნუგზარ, თქვენ როგორც აღნიშნე, ბრძანდებით სოციოლოგი და მე როგორც ვიცი, დამთავრებული გაქვთ განსაკუთრებულად საბჭოთა კავშირში აღიარებული სოციოლოგიის მიმართულებით ინსტიტუტი და ხომ არ მოგვიყვებით ცოტა რამ აი ამ ინსტიტუტის შესახებ და თქვენი ბიოგრაფიის შესახებ. ჯერ ბიოგრაფიით დავიწყებ, დავიბადე ქალაქ ბათუმში 1954 წელს. დაამთავრე ქალაქ ბათუმის ნომერ 1 საშუალო სკოლა, შემდეგ თბილისის უნივერსიტეტის ფილოსოფიის და ფსიქოლოგიის ფაკულტეტი ფილოსოფიის სპეციალობით. მუშაობდი ძირითადად ჩვენ კვლევით ინსტიტუტში და დავამთავრე შემდეგ ასპირანტურა მოსკოვში, ეს არის მოსკოვის სოციოლოგიურ კვლევათა სათავო ინსტიტუტი და მივიღე ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორის სტატუსი სოციოლოგიის კუთხით და მუშაობ ამ სპეციალობით დღესაც თქვენთან წუნებულ ინსტიტუტში. ეს ინსტიტუტი მოგეხსენებათ, რომ აჭარაში ფაქტიურად საზოგადოებრივ აზრს ქმნიდა და დღესაც ასეა ქმნის და ჩართული იყო მისი მეცნიერ-თანამშრომლები და ზოგადად კვლევითი ცენტრი, ჩართული იყო საზოგადოებრივ ბოლო პერიოდის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. არა მარტო სამეცნიერო დაწესებულება იყო ეს, აქ ძალიან აქტიურად იყო პოლიტიკური ცხოვრების ყველა მიმართულებით. ეს იქნებოდა საბჭოთა პერიოდში, კომუნისტური პერიოდი, უახლოს ისტორიაში ეს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა. როგორ იქცა ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტის სამეცნიერო დაწესებულება აი ამ საზოგადოებრივ პოლიტიკურ რად აქტიურ ცენტრად? მოგახსენებთ, ჯერ უპირველეს ყოვლისა სწორი ბრძანეთ, რომ ეს არის ინსტიტუტი, რომელიც დაარსდა 1958 წელს და უზარმაზარი როლი ითამაშა არა მარტო აჭარის, არამედ მთლიანად საქართველოს სამეცნიერო პოტენციალის გაძლიერებაში. რაც შეეხება საზოგადოებრივ ცხოვრებას, სწორი ბრძანდებით, უამრავი ადამიანი ამ ინსტიტუტიდან არაპროპორციულად ბევრი, ვიდრე სხვა ორგანიზაციებიდან იყო წარმოდგენილი საქართველოს უმაღლეს ორგანოში, პარლამენტში და ასევე აჭარის პარლამენტში. მაშინ პირველმოწვევის სესიას ერქვა უზენაესი საბჭო. და საერთო ჯამში სადღაც 10-ზე მეტი იყო, 80 კაციან პარლამენტში, მაშინ უზენაესი საბჭო ერქვა და ბლოკიდან გვალიმაგი და თავისუფალი საქართველო ვიყავით მე და ბატონი ზურაბ თანდილავა ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე, ცნობილი მეცნიერი და რაც შეგვეძლო მთელი ძალისხმევას ვახმარდით იმას, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი. აი ჩვენი პოლიტიკური ეს იყო და რაც შეგვეძლო კიდევ იმას ვაკეთებდით, რომ რაც შეიძლება ჩქარა
დამყარებული იყო საქართველოში ქართული წყობილება დამოუკიდებელი გამხდარი ყავით და აი ყველაფერი მიდიოდა აქეთ. დიდი როლი ითამაშა კიდე გეუბნები ჩვენმა ინსტიტუტმა საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებაში, აჭარის პოლიტიკურ ცხოვრებაში. რატომ გადაწყვიტეთ აი პოლიტიკური ცხოვრება და გვალიმოგი და თავისუფალი საქართველოს პოლიტიკურ ბლოკში გაწევრიანება? საქმე იმაშია, რომ აჭარაში ისევე როგორც თელ საქართველოში, როგორც კი დაიწყო ეროვნული მოძრაობა, უამრავი ადამიანი ჩაერთო ამ ეროვნული მოძრაობის საფარქვეში. ძალიან ბევრი ისეთი პარტია იყო, რომელიც სინამდვილეში იყო ანტიეროვნული ძალები, მაგალითად ეროვნულ-დემოკრატიული პარტია. აბსოლუტურად სხვა პოზიციაზე ესენი იყო აშკარად აგენტურა, რომელიც ცდილობდა შეეფერხებინა საქართველოს დამოუკიდებლობა და ამ ფონზე ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა გამოირჩეოდნენ თავისი ნამდვილი ეროვნული პოზიციით და ნამდვილი მისწრაფებით, ნამდვილი იდეოლოგიით და ხალხმა დაუჯერა და თქვენ კარგად იცით, როდესაც ჩატარდა რეფერენდუმი 31-ში ახლოვდება ახლა 31 მარტს, 90%-მა მიიღო მონაწილეობა და 99.08%-მა მისცა ხმა საქართველოს დამოუკიდებლობა. ესეთი ფანტასტიკური შედეგი არსად არ ყოფილა. თანაც ეს დასაჯერებელი ფაქტია, იმიტომ რომ იქ ესწრებოდნენ საერთაშორისო დამკვირვებლები, იყო ოპოზიცია, არავის არ გაუპროტესტებია, ანუ მიუღწევადია, მე მგონი ეს საერთო ციფრი და ვერაზოს ვერავინ ვერ გადალახავს. და მთავარი მომენტი ეს იყო, რომ ყველაზე მკვეთრად, ყველაზე რადიკალურად ზვიად გამსახურდია იდეოლოგია იყო მისადაგებული იმისათვის, რომ ჩვენ დამოუკიდებლობა მოგვეღო. დანარჩენი იყო ათასნაირი თამაში, ათასნაირი რაღაცნაირი ხრიკი, რომ შეეფერხებინათ პირიქით საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს კარგად ჩანს მის შემდგომ ქმედებებში ყველაფერი. გასაგებია. თქვენ პირადი ურთიერთობები გქონდათ ზვიად გამსახურდიასთან? პირადი ურთიერთობები იყო როგორ დონეზე ესე ცალკე ერთ-ერთზე არა, მაგრამ ჩვენ რასაკვირველია იქ შეხვედრები იყო თბილისში, ცალკე გვაძლევდა გარკვეულ კონსულტაციებს. ჯგუფი ვიყავით ადამიანები, სამწუხაროდ ბევრი მათგანი დღეს ცოცხალი არაა და გვეუბნებოდა რა გზით, როგორ წავიდეთ, როგორ ჯობია ურთიერთობა. თანაც ძალიან ხშირად ემისრები ჩამოდიოდნენ აქ ბატონ ზვიადის და ჩვენ ვიღებდით გარკვეულ დავალებას. და შეგვეძლო გავიკეთებინა საქმე, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი მათგანი, ვინც იმ მომენტში გვეგონა რომ ეროვნულ საქმეს აკეთებდა, ჩანერგილი აგენტი იყო და პირიქით მერე გამოვლინდა პუჩის შემდეგ, რომ ისინი აღმოჩნდა სოყველა ან ხუნტის მხარეს, ან შემდეგ შევარდნაძის მხარეს, მაგრამ ვინც ნამდვილ ეროვნულ პოზიციაზე ვიყავით, დავრჩით იგივე პოზიციაზე და რა ვიცი, გვეამაყება რომ კარგული წვლილი გვაქვს შედარნელი დამოუკიდებლობის მოპოვების საქმეში. თქვენ აჭარაში მე როგორც ვიცი, საკმაოდ სარგებლობდით ზვიად გამსახურდიასთან, ხომ ასეა? ისა პირადი ნდობა გაგაჩნდათ ამ პიროვნების და დღემდე მაშინაც უერთგულეთ და დღემდე ხართ მისი ერთგული. რაიმე იდეების, ბატონო, რა თქმა უნდა, მისი იდეოლოგიის, ხო. მისი შეხედულებების და რა თქმა უნდა, ქვეყნის დამოუკიდებლობისა და ეროვნულობის მხარდამჭერი ხართ დღემდე. აი იმ პერიოდის მოვლენას ხო ვერ გაიხსენებდით? ზვიად გამსახურდია და აჭარა. კი ბატონო. და აჭარაში ხელისუფლების ხავერდოვანი ცვლილება როგორ რანაირად განხორციელდა, იცით რომ ცოტა სხვადასხვა შეხედულებები არსებობს. მოგახსენებთ ახლა უშუალო მოწმევა რა ხდებოდა ყველა პროცესის, იმიტომ რომ უშუალოდ ვიყავი დაკავშირებული ამ საქმესთან. ხშირად უყვარს ვიღაცას დაბრალება, რომ აჭარაში მან წამოიწყო ეროვნული მოძრაობა. ეროვნული მოძრაობა მთლიანად დამოკიდებული იყო ზვიად გამსახურდიასთან, მთლიანად. პირველი აქცია, რომელიც მან ჩაატარა, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს იყო ანგისაში სტადიონზე გამართული აქცია. მართალია მისი შემოშვება არ უნდოდა, მაგრამ მოახერხა მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია, ეს იყო 88 წლის ოქტომბერი და გრანდიოზული მიტინგი. წარმოუდგენელი რამე ხდებოდა, ესე იგი უამრავი ადამიანი თავკუთ მოგლეჯილი მორბოდა. მიტინგი დღეს ხო წარმოუდგენელია. მონაწილეობისთვის. რომ დაენახა და მოესმინა ზვიად გამსახურდიას დღეს აგროებენ, რაღაცა პირდებიან, ფულს აძლევენ და ხელოვნურად და 100 კაცის ვერ აგროებს ზოგიერთი, აი ამაზე ნაკრებს, მაგრამ მაშინ წარმოიდგინეთ, რომ ამოდენა სტადიონი გადაჭედილი იყო და მე რას მინდა ხაზი გავუსვა, აი ზუსტად ზვიადის დამსახურება და მერაბის რასაკვირველია, რომ მოხდა აი ესეთი უცებ აფეთქება, მე ვერ წარმოვიდგენდი თვითონ ყოველთვის მეგონა, რომ აი ხალხი თურმე შინაგრად
ქართველი ადამიანი იყო აი ესეთი პატრიოტი და მოწადინებული დამოუკიდებლობა რომ მოგვეპოვებინა დამოუკიდებლობა. ეს მიტინგი იყო ფანტასტიკური მიტინგი, გრანდიოზული ჩანაწერი არის, მაგრამ რატომღაც ტელევიზიები თავში გაებენ, აი გაუშვან და აჩვენონ ხალხს რა უნდოდა. და მაშინ გაჟღერდა გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს, მაგრამ ერთი მომენტია ძალიან საინტერესო, მე როდესაც ვიადი ბრუნდებოდა ანგისიდან როცა გამოვდიოდით იქიდან გადაკეტეს აი დღევანდელი აღმაშენებლის ქუჩის და ვოქსი რომ არის იქა მანქანები ჩახერგილი რაღაცა სხვა ესე ყველა ხელისუფლებამ პარტიულ განსაკუთრებით აქტიურობდა ნუგზარ ნადარაია მეორე მდივანი ქალაქომის რომელიც რაღაცა ბავშვურად ყიოდა წიოდა აი მანქანები ასე ჩააყენეთ არ გამოუშვათ გამსახურდია და გადაკეტეს ქუჩები თითქმის აი გრიბოედევის ქუჩა რომ არის ზღვამდე აი საზღვაო აკადემიამ და ესე იგი ისეთ პირობებს ქმნიდა რომ აი ზვიადი აი ზღვიდან თუ შემოვიდოდა ჩავიდოდა წყალში ამოვიდოდა მაგრამ შემდეგ ეშმაკმა პარტიულმა მოღვაწეებმა მიხვდნენ რომ ესე არ გამოვიდოდა გზა დართოს მაგრამ თავარი იყო ის მუხტი რომელიც ჩაიდო მაშინ და უზარმაზარი მუხტი ჩაიდო და ამიტომ ეხლა ვიღაცა რომ ფიქრობს აი მე დავიწყე და მე ვარ ეროვნული არაფერი ზვიადი იყო და ჩვენ ვიყავით ესე იგი აქტივისტები მეტი არაფერი ახლა არავინ ესე რომ აქ წამოწყებულიყო და გამართულიყო დიდი მიტინგები მისით ვერაფ ჩვენ მხოლოდ ვიღებდით სიგნალს იქიდან და კეთდებოდა სხვათა შორის ეროვნულ მოძრაობამ იმდენი მოახერხა რომ უშიშროების სამსახურთან მოაწყო მიტინგი არსად არ გაკეთებულა საქართველოში ჩვენ მოაწყეთ ჩვენი გაკეთებული პირადად ჩემი არა მაგრამ ის ადამიანები ზოგი სოციალია ზოგი არა აი ძალიან დიდი დამსახურება მათი რომ ესეთი რაღაც მოეწყო უდიდესი დარტყმა იყო კიდევ შემდეგ ეს იყო 90 წლის მარტი, როდესაც სვიად გამსახურდია ჩამოვიდა და ჯერ ქობულეთში დაანგრია ლენინის ძეგლი და შემდეგ ბათუმში. ბათუმში რო დაანგრია ლენინის ძეგლი, მე მახსოვს პარტიული აქტივი ცივილკივილი იყო, ეს რაშვება, ვანდალი, ველური, ну, რა ვიცი, ახლა არ მინდა იმ ხალხი ჩამოთვლა, მაგრამ ძალიან ბევრი ცოცხალია და დღეს კარგ სამსახურებშიც არიან. როდესაც ეს ზეგლები დაინგრეს, ზეგლი კი არ ინგრეოდა, სიმბოლო ინგრეოდა საბჭოთა კავშირის. ეს იყო უზარმაზარი რამ, რომ ბალტიისპირეთში აი ახლა ხან დაანგრიეს ლენინის ზეგლები და ევროპაში და გერმანიაში. წარმოგიდგენთ, მაშინ შეძლო ამ ზეგლების დაანგრევა გამსახურდია, ეს იყო კიდევ ამბობ მოშლა სიმბოლოების, კომუნისტური სიმბოლოების. მანამდე თბილისში მოხდა ლენინის ზეგლის დაანგრევა, ორჯონიკიძის ზეგლი, ანუ მთლიანად გაასუფთავა ზვიადმა, მთლიანად მოედანი. ეს მომენტები არის ძალიან თვალშისაცემი, იმიტომ ამან აწია ძალიან დიდად მუხტით, მაგრამ მოხდა მეორე რაღაც, რომ უცებ იგზნო გარკვეულ ნაწილმა, ვისაც ინტუიცია არ ღალატობდა და უცებ გაიტენა რგვალი მაგი და ჩანერგილი აგენტებით. გაიტენა ისე იგი და შემდეგ ვითარებად რომ აჩვენა რომ ძალიან ბევრი მათგანი გადატრიალებაში ყოფილი კომუნისტები იყვნენ თუ მარტო კომუნისტები არა, ისეთი ინტელიგენცია, რომელიც თქვა თავის დროზე ბრეჟნევის ადრეგზელოს ფეხზე ამდგარისვამდა. აი ესეთი ხალხი მოგროვდა და ამან ძალიან ცუდი როლი ითამაშა იმაში, რომ რგვალი მაგი და დამარცხდა არჩევნებში 91 წელს 80 ადამიანიდან ჩვენ მხოლოდ 38 მივიღეთ, იმიტომ რომ ხალხი, იმიტომ კი არა, ზვიადის იმარა ისეთი ოდიოზური ფიგურები იყო შეჭასული, რომ უკვე შეუძლებელი გახდა რაღაც სანათესავო ასლანის და ვიღაცეები და მაგრამ მიუხედავად ამისა, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ მუხტი აქ აწეა ზვიად გამსახურდიამ და არ იყო ადგილობრივი ლიდერი ისეთი, რომელსაც აი ნოდარიმნაძეზე არ იყო, ნოდარიმნაძე იმ დონის ფიგურა, რომ აი მასზე ვილაპარაკოთ როგორც აქ წამოძო. პირიქით, მისი ხალხი უმეტესობა გადატრიალების დროს იყვნენ კიტოვანთან და უწოდებდნენ მას ბატიას და სიყვარულით. პირიქით, ლად გაგვყიდეს რომ იტყვიან ასე თხასავით, მაგრამ არა უშავს, მაინც ბიზანს მიაღწია გამსახურდიამ და საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანაა. პირველი არჩევნების პერიოდი გაიხსენეთ თქვენ პარტიული სიით იყავით თუ მაჟორიტარი? მაჟორიტარი. და გაიმარჯვეთ. კი, ასლან აბაშიძემ ვინ იყო რინგი პირისპირდება? გეტყვით, ამომაგდო ასლან აბაშიძემ იმდან სიდან ამომაგდო, მე-7 ნომერი ვიყავი, გადამაგდო 52 ნომრად. მისი ვიღაცები მოიყვანა იქ ნათესაები, რომლებიც მერე გავკვდეს. ესე იგი მოვიგე მაჟორიტარული არჩევნებმა, მოვიგე არა მარტო იგი, არა მანამდე აი 31 მარტს რეფერენდუმის საკრებულოც მოვიგე ბათუმში. და ამავე დროს გავხდი, ესე იგი, აჭარის უზენაეს საბჭოსებრივი ბლოკიდან რგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო
ქალაქ ბათუმის საკრებულოს წევრი და ამავე დროს ვიყავი პრეფექტურის კაბინეტის წევრი, ანუ ყველა პოზიციაზე ვიყავი, რატო გეუბნებით, იმიტომ კი არა, ახლა თავს ვუქებ, რომ ყველაფერი ვიცი რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა. აი ახლა კონკურენტები ჩემი ძირითადი კონკურენტები იყვნენ ასლანთან დაახლოებული ხალხი. მეორე ტური დამჭირდა რომ გავსულიყავი, მეორე ტური ისეთი რაღაცა იყო, რომ მთლიანად არ ვიცი, ასლანი მებრძოდა მე პირიქით, მას უნდა და მისი ხალხი მნიშვნელობა არ ჰქონდა პარტია, რომელ პარტიაში იქნება, აი მაგალითად ლევენ დეჟღენტი იყო ეგეთი ცნობილი პირო, რომელიც იყო ავღანელთა კავშირიდან. ვითომ საპირისპიროებიდან, მაგრამ ეს ფაქტურად ასლანის თამაში იყო, რომ სხვა პარტიებიდან გამოყავდა თავისთან ხალხი. და არჩევნები თავარი არის, რომ ჩატარდა სამართლიანად, იმიტომ რომ წავაგეთ, ვერავინ ვერ აღიარა, რომ არალეგიტიმური იყო და ვერავინ ვერ აღიარა, რომ რაღაც დარღვევა იყო. აბსოლუტურად სრულად ჩატარდა არჩევნები და ამის მაჩვენებელია ის, რომ ესეთი მაღალი პროცენტი, როგორც არის რეფერენდუმზე, ახლა ცოტა იქით გადავუხვიე რეფერენდუმზე მოსულ ამომრჩეველთაგან 99.8%-ის აღება ესეთი შედეგი არსად არ დაფიქსირებულა მსოფლიოში, არც ერთ არავის არ გაუპროტესტებია ოპოზიციასაც კი, რომ აი ჩვენ ეგეთი რამე გავაკეთეთ. რაც შეეხება აქ ოპოზიციონერობას, აი ძალიან აქტიურობდნენ ზვიადის წინააღმდეგ, ვითომ ეროვნულ პოზიციაზე ყოფი ადამიანები, დავით ბერძენიშვილის შემადგენლობა ჩვენი ინსტიტუტიდან, ესენი იყვნენ მოწადინებული, რუსებს კი არ ებრძოდნენ ამ თქვა საბჭოთა იმას ოკუპაციას კი არ ებრძოდნენ. ზვიადს გამსახურდას ებრძოდნენ. შემდეგ ეროვნულ დემოკრატიული პარტია ძალიან აქტიურობდა აქ. ყველანი იყვნენ მომართული და მე როგორც ვიცი, შევარდაძემ რომ ითქვა გადაიბირა გია ჭანტურია, თემურ ჟორჟოლიანი, რომლებიც გააგზავნეს შემდეგ ესპანეთში, სამეფო ბაგრატიონთა დინასტიად და ისე ოღონდ ზვიადი მოეცილებინათ. ყველანაირ ხრიგზე მიდიოდნენ. და კიდევ ერთი რაღაც არის, რომელსაც არ აქცევენ ყურადღებას, არჩევნები ცოტა გაუსარე მოვლენებს. არჩევნები როდესაც ჩატარდა, ფორუმმა, ძირითადად ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ ჩაატარა არჩევნები სექტემბრის თვეში წინსწრებად, მაგრამ არჩევნები ტარდებოდა რამდენიმე დღე. მაგრამ იქ არის ერთი ნიუანსი, რომელიც სანამ ჭკვალზე იყო, თენგისიგუა მიხვდა ამ ხრიგს. ისე როგორი იყო საბჭოთა სუკის მუშაობა, რომ ესენი იძახოდნენ, რომ ჩვენ არ ვცნობთ ამ საბჭოთა არჩევნებს, ჩვენ უნდა ჩავატაროთ მხოლოდ ეროვნული არჩევნები, მაგრამ ის საბჭოთა არჩევნები არ იყო, ის იყო არჩევნები უკვე დაშვებულია, სხვადასხვა პარტიები უკვე ნიშნავს, რომ ის საბჭოთა აღარა. და მე მქონდა გამათი რამდენიმე და რა გზით გავიდა პოლონეთი, უნგრეთი, ყველამ ჩაატარა არსებული კანონმდებლობით. არსებული კანონმდებლობით თუ არ ატარებ, შენ არალეგიტიმური ხარ. უყურე, ეხლა ბატონო რაზე იყო საქმე, რომ ამით მე სალაპარაკო ექნებოდა, რომ არალეგიტიმური იყო არჩევნები, ეხლა ხომ თავარი ტერმინი ლეგიტიმურობა და მოხერხდა ისე, რომ შევარდაძეს რომ იტყვიან გადაბირებულმა ხალხმა ვერ მოახერხა ეს ყველაზე მძიმე ეს იყო მომენტი რომ ჩვენ რომ ჩაგვეტარებინა ის არჩევნები მაშინ შეელოთ ეთქვათ რომ არალეგიტიმური არჩევნებია და მოახერხეთ ისეთი რაღაცა რომ ფანტასტიკის სფეროზეშია ესე იგი 26 ოქტომბერს 90 წლის გამარჯვება მოიპოვა რგოლომაგიდან მაგრამ ისე ადვილი არ იყო თითქმის თანაბარი 250 კაცი იყო 250 კაცი და თითქმის თანაბარი ხმები მივიღეთ ცოტათი ხელვაჩაურში მაჟორიტარ დეპუტატად გავიდა როგორც ვიცი ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი გივი გუმბარიძე გავიდა და დაამარცხა პატრიოტი ბიჭი ჩვენი ბესო ბიბინეიშვილი ახლა უყურეთ ამიტომ ვამბობ რომ არ არის ესე ადვილი ნახონ გადახედონ სიას თითქმის თანაბრად მივდიოდი და ზვიად გამსახურდა დიდი დამსახურება დღეს რომ ქილიკობენ სამტრედის რკინიგზის გადაკეთვაზე აი იმ გადაკეთვით და იმით მიაღებია მრავალპარტიული არჩევნების კანონმდებლობა ის რომ არ ყოფილიყო არ იქნებოდა არავითარი ბლოკადა არ იყო საბჭო ბლოკადა ნიშნავს რომ მთლიანად ალყაშია მოქცეული ბატონო როგორ მოხდა ისა ასლან აბაშიძის შემოსვლა ხელისუფლებაში მოგახსენებთ ახლა ასლან აბაშიძემდე იყო ნუ წევილკივილი რომ ვინ იქნება თენგიზ ხახვა იქნება სხვები იქნება როსტომ დოლიძე ხო მე დაუბრუნდები პირველ სესიის პროვოკაციულ მაგრამ საქმე რაშია ახლა ცნობილი ხიმშიაშვილი ბევრი იყო იქ უამრავი ბევრი იყო
ადამიანი, მაგრამ სვიაც უნდა და რა დასამალე ხშირად ამბობდა, რომ საქართველოს ქართული ავტონომია არის სამარცხვინო სამაჭის ოსეთი სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული გაუქმებულია, შემოსულია პირდაპირ ყოველგვარი მისგარეში საქართველოს შემადგენლობაში, თანაც ამას დაეთანხმა ელცინი, როდესაც ყაზბეგში 1991 წელს 23-ს მოაწერა ხელი იმას, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი ეს უდიდესი პოლიტიკური გამარჯვება იყო ზედგამსახურდი ესე. წარმოგიდგენიათ თვითონ რუსეთი ცნობს და დღესაც ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ. ხო და ასლან აბაშიძე დაეთანხმა რომ ის გააუქმებდა ავტონომიას რაღაცა, მაგრამ ეს არ იყო მთავარი. მთავარი მომენტი იყო რომ არეულობა დაწყებული იყო საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, აზერბაიჯანის რაიონებში, უნდათ ბორჩალოს სახელმწიფო შექმნა რაღაცა მერე ძლებს ჩაახშეს იქ. სამაჩაბლოში გამოსვლები იყო, აფხაზეთში კიდევ კარგად მოილაპარაკეს და იქ ტყვი არ გავარდნილა, ესეც დიდი დიპლომატიის შედეგია და აბაშიძის ეს იყო მნიშვნელობა, კიდევ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რომ იმას რომ ის იყო მემედ აბაშიძის შვილიშვილი. მე ჩავატარე პაროლ სოციოლოგიური გამოკითხვა, სადაც თხოვეს თბილისიდან რომ ჩაატარე რომ ვინ არის აჭარაში აი ყველაზე ავტორიტეტული პიროვნება ისტორიულად. გაიმარჯვა მემედ აბაშიძემ და მერე იყო გულუაღა გაიკაციშვილი, მერე არ მახსოვს ეს რისთვის იყო საჭირო? საჭირო იყო იმისთვის რომ ახლა ასლანი იმან მოიყვანა და ინტელიგენცია განსაკუთრებით თბილისიდან აი აგენებდა ზვიაც მოიყვანა ასლან აბაშიძე. შემდეგ სულ ყველა აქ იყო ფულს თხოვდნენ, სულ ყველა აქ იყო ჩამოსული. დაწყებული გიგალო ორთქიფანიძე, დამთავრებული გურამ ფანჯეგიძიდან. ესე იგი მე უკვე ასლანს დაუმეგობრდნენ. ხო და ეს ძალიან კარგი გათვლა იყო პოლიტიკური, ამაზე კარგი გათვლა არ იყო სიმშვიდე, იმიტომ იყო ძალები, თქვათ, რომელიც აბუნტებდა ხალხს. აჭარაში სხვადასხვა ის იყო, აი მაგალითად ერთ-ერთი იყო აჭარის ცნეს კომიტეტი, რომელსაც გეტყვით ცოტა ხნის შემდეგ, აი და ამიტომ ზვიადისთვის თავარი იყო შეენარჩუნება სიმშვიდე, უსხვერპლოდ გასულიყვნენ აქედან, საბჭოთა კავშირიდან. და ძალიან ბევრი დამალული იგი აი მაგალითად აზერბაიჯანელების გამოსვლა ბორჩალოს რესპუბლიკის შექმნის მიზნით. ბევრმა არ იცის რომ პირდაპირ ითხოვდნენ რომ ბორჩალოს რესპუბლიკა შეიქმნა. როგორ მიიღო ეს ადგილობრივმა მოსახლეობამ ასლან აბაშიძის მაშინ მე როგორც ვიცი მაღალმთიანი აჭარიდან ჩამოვიდა ხალხი ხიმშიაშვილი იყო მოსახლეობისთვის სასურველი პიროვნება რაღაც ეს პროცესები გეტყვით ახლა არის ბევრი ლაპარაკი მაგრამ ძირთადად კარგად მიიღო ის რომ ჩამოვიდა ასლანის ხალხასაჭერად ჩამოვიდა ანუ ძირითადი მიზანი ზედ გამსახურდია შეასრულა რომ რეგიონი დააშოშმინა არავითარი ის არ იყო თორემ მანამდე იყო თელი წივილი კივილი და რა ვიცი 1000-ნაირი რაღაცა გამოსვლები და ხოჯამოლები გამოდიოდნენ თეატრის უკანა მოედანია და რაღაცას ყვიროდნენ, წიოდნენ, კივოდნენ და ისეთი ისინიც იყო ზოგმა თურქეთ შეუერთეთ, ზოგად რაღაცა გავაკეთოთ ისეთი რომ ანტიქართული რა, ამის ფირები არსებობს, გადაღებულია და ვისაც აქვს მართული პროცესი იყო. მართული რასაკვირველი მართლა ჩართული იყო სუკი საბჭოთა კავშირის აქ უზარმაზარი რაღაცა ხდებოდა ესე არ არის ინტერფრონტები იქნებოდა სხვადასხვა მოსახლეობას სხვადასხვა ეროვნების მოსახლეობას აბუნტებდნენ რომ არ გვინდა დამოუკიდებლობა აი მაგალითად მე და ბატონი გურამ ჩაგანავა ჩვენ ახლა გადაცვლილი გთხოვე მე მთხოვეს თბილისიდან რომ რაღაცნაირად რუსული მოსახლეობა არ შესულიყო ამ ინტერფრონტებში და არ დაიწყოთ ანტიქართული ჩვენ მოვიარეთ თითქმის ყველა სკოლა სამხედრო ბაზები და ძალიან კარგ შედეგს მივაღწიეთ რომ ძირითადად შიში ჰქონდათ იმათ სამხედროებს რომ აქედან გაგვაგდებდნენ და ბინას წაგვართმევენ მე ვუთხარი რომ აგერ არის ბატონ ზვიათს გამსახურდიას გადაწყვეტილება რომ არავინ ბინას არ გართმევს პირიქით შეგიძლიათ ქართულ ჯარში იმსახურო და ბინა თქვენ სახელზე გადაფორდება და ამ ორომტრიალში მე მგონი ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ, იმიტომ არაფერი ისეთი გამოსვლები არა ქართული ეროვნების გამოსვლები არ ყოფილა აჭარაში, რაც იყო გამოსვლები იმათ აკონტროლებდა ასლან აბაშიძე, მართალია მის სასარგებლოდ, მაგრამ მაინც დადებითი მომენტი იყო, ვიდრე ქაოტური ვითარება და შეუძლებელი რამე ყოფილიყო. აი მაგალითად მე რო გითხარით აჭარის კომიტეტი სათავეში ბევრი იყო, მაგრამ ერთ-ერთი იყო გამორჩეული, ასე ვთქვათ, ჭყალებში ახმედ ცეცხლაძე, ატარებდნენ სხვადასხვა ორგანიზაციებში ანტიქართულ მიტინგებს ერთ-ერთი მოაწყვეს უნივერსიტეტში, სადაც სამარცხვინოდ მოიქცნენ ისიც კი
გაბედეს რომ დაყვეს აჭარის მოსახლეობა ორ ნაწილად, მკვიდრი და ადგილობრივი. მკვიდრი იყო მხოლოდ აჭარელი, ადგილობრივი იყო არააჭარელი ქართველი სულ ყველა, სომეხი, აზერბაიჯანელი, პაკისტანელი, ვინც გინდათ ესეთი. რა ვიცი, მე მიკვირს რომ ლექტორები რატო არ ესწრებოდნენ, მარტო მე და გურამ ჩაგანავა ვიყავით იქ. დანარჩენი ყველა დაიმალა და რომ იტყვე ხელი დაიბანა. ამიტომაა რომ ძალიან დიდი ის იყო კულუარული ფარული თამაში, ძალიან ბევრი თამაშობდა ფარულ თამაშს უნივერსიტეტშიც. იქ რეალურად ზვიადის მომხრე ლექტორ მასალებიდან 10 ადამიანი თუ იქნებოდა, დანარჩენი რას თამაშობდნენ ღმერთმა უწყის. და რაც შეეხება აი პირველ სესიას უკავშირდება ამას აჭარის უზენაეს საბჭოს, ეს იყო წარმოუდგენელი რა, მისი გადაცემა ხდებოდა დარბაზიდან, მაგრამ ზვიადი ესწრებოდა გარე, ზვიად გამსახურდამ გადაწყვიტა ბედი ფაქტურად იმის. ახლა რაში იყო საქმე? ხალხი, რომელიც დაუკავშირდა დავით ბერძენიშვილს, გვალი მაგიდა წარმოუდგენელი იყო. ნახევარს მეტი იყო გაყიდული. გადაბირებული ორი ადამიანი პირდაპირ გადახდა სესიაზე, პირველ სესიაზე აჭარის უზენაეს საბჭოს ბერძენიშვილის მხარეს. ესე იგი, წინა საკითხი იხილებოდა. იხილებოდა, ესე იგი, პირველი სესია იყო და საკითხი იყო ჩვეულებრივი, აი, უფლებამოსილების ცნობა. და საინტერესო მომენტი ის იყო, რომ ოპოზიცია სათავეში ედგა ანტისაბჭოთა ოპოზიციას აღმასკომის თავმჯდომარე როსტომ დოლიძე, ქალაქ ბათუმის აღმასკომის, ხო წარმოგიდგენიათ. და თხოვდა ზვიადს რომ დაენიშნა ის უზენაეს საბჭოს თავმჯდომარედ აჭარის. ნუ წარმოუდგენელი რაღაცა, ესე იგი, ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ლიდერი, ასე ვთქვათ, თხოვს იმას. ზვიადი როგორ დანიშნავდა ახლა და ტირილი და წევილი თქვენ ჯარისკაცი ვარ, გაჟღერდა ეთერში. მაგრამ მე მინდა სხვა რაღაცას გავუსვა ხალხზე, რომ ეს რგვალი მაგიდის ვითომ ყოფილი რგვალი მაგიდის წევრების უმეტესობა უკვე გაყიდული იყო, გადასული იყვნენ კეტოვანის მხარეს, ნუ რასაკვირველია ხუნტის მხარეს და ყველა დეპუტატი მუშავდებოდა ცალ-ცალკე. ნათესავების მხრივ ჩემთანაც მოვიდა ერთი ნათესავი, რომ ხმა მიმეცა როსტომ დოლიძისთვის და არა ასლან აბაშიძეთვის. 3 საათი ნუ ვინი გამიხრით ეს რა. მე ვუთხარი, კარგად იყავით, მე ასლანზე კი არ არის საქმე, საქმე არის იმაში, რომ ჩვენ ვაძლევთ ხმას, დამოუკიდებლობას და მის ყველაზე თავარ მებაირახტრეს ზვიად გამსახურდიას. აი ამაში იყო თელიური და ასლან აბაშიძის საქმე მხარდაჭერა ზვიად გამსახურდიას მხარდაჭერას ნიშნავს. ხო, რასაკვირველია, ახლა იმ მომენტში არ იყო ის ასლანი იქნებოდა თუ პეტრე, ნიშნულობა არ ქონდა. თავარი იყო აი რომ დაგვეჭირა ეროვნული ხელისუფლებისთვის იქ და ხდება რაღაც საოცრება, რომელიც არ მოხდა იმაში დახურულ დარბაზია იქ ქვევით საოლქო კომიტეტი ყოფილში და იქ და უცებ რა ხდება, აი არჩევნების დროს გამოდის ორი გადახდა პირდაპირ გვალი მაგიდის წარმომადგენელი იქით და დანარჩენები ყოყმანობენ და ფარული კანჭისკრა უნდა იყოს და უცებ მიხვდა ზვიადი რომ საქმე ცუდათაა. საქმე ცუდათაა, ვერ ვიღებთ ხმებს საკმაო რაოდენობის და ხელის აწევა ზოგს ასე აქვს აწეული რაღაცა ნახევრად აწევა. ხო, არა, უკვე დამუშავებული არიან, მაგრად დამუშავებული არიან, რომ იტყვიან ხო და ამ მომენტში ძალიან დიდი როლი ითამაშა ავღანელთა კავშირის თავმჯდომარე ვაჟა დუმბაძემ, ის გამოდიოდა სიტყვით. ნუ მოკლედ ძალიან არაორგანიზებულად შევხვდით. ეს ძალიან დიდი მინუსი იყო იმდროინდელი რგვალი მაგიდის რომ ზვიადს დაახვედრეს აჯაფსანდალი რაღაცა კაცი შვილმარცის ვინ რას აკეთებდა და ამ მომენტში ზვიად გამსახურდია მიხვდა და კენჭისხრა იყო ფარული. მაგრამ გადაიყვანა ღია კენჭისხრაში, მაგრამ მანამდე ჩვენ ჩავედით ქვემოთ, აი დარბაზი რომელიც ქვემოთაა და აი იქ იყო რომელიც არცად არავის არ გადაუღია და ვიცით მარტო ვინც იქ რაები ხდებოდა. ესე იგი, ზვიადი იყო გააფთრებული, ნუ ამდენი მოღალატე რო დაინახა. რაღაცა ასლანი გაწითლებული უყურებს, ნუ მისი ბრალიცა, კაცო, შენ იმას რას ახვედრებ, ვინ მოყავს პარლამენტში, სიაში ვინ შეიყვანე რა, მე რო იქედგა და ამ დროს ნამდვილი ნაღდი პატრიოტები დარჩენ სიის მიღმა. და ესე იგი ესწრებოდნენ ჯონი ხეცურიანი, თემურ ქორიძე, ჩემი მეგობარი უნივერსიტეტიდან და დილარ ხაბულიანი. იქაც წავიდა შეკლა შემოხლა. წარმოუდგენელი რაღაცა ხდება. და ზვიად გამსახურია მუთხრა ყველას რომ
ერთი რამ წაიკითხეთ კარგად საქართველოს კონსტიტუცია და საარჩევნო კოდექსი, სადაც პრეზიდენტს უფლება ჰქონდა დაეშალა პარლამენტი. აი ესეც ვერ გათვალა ოპოზიციამ. ნუ ბოლო-ბოლო ასეთი იმის შემდეგ მივედით ავედით ისევ დარბაზში, დავჯერგით უკვე და იმ მომენტშიც ზოგიერთი უკვე მიხვდა რომ გაყიდულები რომ არაა საქმე კარგად და აწიეს ხელმა ნაწილობს, ისე მოღუნულად აგდა იყო დავით თამაზაშვილი, სასამართლოს თავმჯდომარე, კომისიის თავმჯდომარე. ისიც თურმე პრიზბანაკში იყო სვიადის მოწინააღმდეგე და ამ დროს ასლანმა სწორი შეხვირა რა, ნუ ასაკეთებთ, ხელი ანაწიეთ ან უწევთ თუ რა, აი ესეთ ხელს ხო ასლანმა ხო ნუ დედარ შეუგენებია თუ რა დანარჩენი ყველა ხელი აწიეთ ზევით, ანასე აწიეთ ან აი ეს რა არის რა აწევა ესეთ ხელის აწევა. აი ესე იყო, ესეთი მაიმუნი უყურებდნენ, საით გადაიხტრებოდა, ესე იგი საათის ისარე. და აი ამის შემდეგ რომ იტყვან ყველაფერი დამთავრდა, ცივილკივილი, აი ეს როსტომ დოლიძე ზუსტად იმ სესიის შემდეგ ეხვეწებოდა ზვიად გამსახურდიას დამნიშნე უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე, საოცარი და სიტუაცია შექმნა და თვითონ ასლანის დანიშნვაზე რომ მთელი იგია უკანონოდ არ იყო დანიშნული, მიიღო გადაწყვეტილება საქართველოს უზენაეს საბჭომ, მერეაჭარის უზენაეს საბჭომ და გამონაკლისის სახით დაინიშნა ეს კომუნისტებს არ უყვირიათ ამდენი და ახლა მანდამაინც იმაზე ატყდა იმდა. მეორე დღეს შეხვედრა იყო ბობოყვათის რეზიდენციაში ბატონ ზვიადთან, უკვე რომ იტყვან ყველაფერი წესრიგშია და ძალიან საინტერესო ის იყო რომ იქ თავს იწონებდა ზოგიერთი გენეტიკური კოდი რაღაცა და უკვე დაიწყო ესე რომ ვთქვათ რუსულად პათხალი მაჟი რა, ესე იგი არა მე ვარ და ამ დროს წარმოიდგინიათ რომ უკვე მოითხოვა ერთ-ერთმა დეპუტატმა არმასოს მინიყო რომ ფიცი მივცეთ ზვიად გამსახურდიას და ასლან აბაშიძეს სინამდვილეში ასლანის ეს იყო დაკვეთა და ზვიად მას ხელით ჩააგდო კარგად ეხავთ, მაგრამ ერთი რამ იყო მისი ნიჭიერება გოგია ღლონტი, მე არ ვიცოდი ვინ იყო თუ ყოფილა 21 წელს რომ შემოიჭრა წითელი არმია ერთ-ერთი მთავარი მოწინააღმდეგე ამ წითელი არმიის შემოსვლის, ნუ ხიდებს აფეთქებდა და რაღაცა გურიაში აღმოჩნდა ჩვენი ერთ-ერთი დეპუტატის ვაჟა ზოიძის დიდი ბაბუის ძმა. შეკითხვა დაუსვა და მე შემწუხდი, იმიტომ რომ ვიფიქრე, ვაიმე, ახლა თუ ჩაიჭრა ზვიადი, ახლა გოგია ღლონტი, რა ვიცი, 99%-მა არ იცის ვინა. ერთი 15 წუთი ისე კარგად ჩამოგვიყალიბა. ყველაფერი რომ აი ნუ მე ვთქვი ახლა განათლება ამას ქვია. და თავარი იყო ერთი, როდესაც გამოვედით ეზოში, ნუ ბობოყვათის რეზიდენცია იცით წინ. ზვიადმა გითხრა ეგეთი რაღაცა რომ აბა ბიჭებო თქვენი მედი მაქვს, აბა თქვენ იცით. ნუ ახლა ბიჭებო გაგებით ყველას მოგმართა, იმიტომ რომ რაც წინა დღეს ნახა ადამიანმა კარხასიაძე ვერ იქნებოდა, ნუ აშკარა დიდი ღალატი იყო და ბოლო-ბოლო მოგვარდა ეს საქმე. ხო. ეს ღალატი ასლანაბაშიძის შემდგომ მმართველობის პერიოდშიც იგრძნობოდა? იქ რა მოხდა, გეტყვით ახლა ესე იგი, როდესაც სახელმწიფო გადატრიალება მოხდა 91 წელს, აი მაშინ გამოჩნდა თეთრი და შავი. აი ყველაფერი მაშინ გაირკვა. ასლანი ახლა ვერ ვიტყვი იმ მომენტში თქვათ იმ პოზიციაზე იყო თუ ამ პოზიციაზე, მაგრამ აშკარად ცოტა დაბნეულობა ეტყობოდა, აშკარად ეტყობოდა დაბნეულობა. გადატრიალების 6 იანვარს ეროვნულმა ძალებმა ესე იგი ევროპის მოედანი რომ არის, იქ დიდი აქცია მოვაწყვეთ. ორგანიზატორი მე არ ვიყავ, ბევრი სხვა იყო, მაგრამ კარვები დაიდგა ყველაფერი და ლოზუნგები, მაგრამ ამ დროს ჩვენ ვიფიქრეთ ასლანი ხალხს დაგუჭერს, ასლანმა არ დაგუჭა. პირიქით ორი ჩვენი აქტივისტი ციცინო ნინოა და დალი ჩხარტიშვილი პროკურატურაში დაიბარეს გამოგითხაზე სულიკო კოჩალიძე, სახელი ნუ არ ვიცი, კოჩალიძე გვარად ეს კაცი. ხო და მე პირიქით ვიფიქრე რომ აქეთ არ წამოვა რეპრესიები, თურმე რეპრესიები აქეთ მოდის. ხო და დაურეკე მე ახლა ქვევიდან ასლანაბაშიძეს არა დაკავებული ვარ, მოახერხე მეორე დღეს შესვლა მასთან. ნუ პირადად ხო პირადი ურთიერთობები გქონდათ? ხონდა როგორ არა შემოუთავაზებია თქვენთვის მაღალი თანამდებობები? არა, თანამდებობა შემოუთავაზა როგორ არა განათლების მინისტრობა, რა მე უარი უთხარია. იმიტომ რომ მაგის შეთავაზებულზე თანხმობა ნიშნავდა რომ საერთოდ ხმას ვერ ამოიღებ ვერასდროს. ხო და მე ვუთხარი რა არის ეგ გამოლანძღა ყველა ვინც ამ ამბავში იყო. ნუ მოკლედ არეულდარეულია ყველაფერი.
მაგრამ ახლა უყურეთ რა ხდება ესეთი დილემის წინაშე ვიდექით. თუ ასლანს იმ მომენტში არ დაუჭერ ხარს, მომდგარია მხედრიონი და ეს პანდები ჩოლოგზე. ესე იგი ვარ ძალიან მძიმე მდგომარეობაში. დეპუტატების ნაწილი მიდის და ამ ჩოლოგს ამოწმებს, მოსული არიან. და მე მგონი ასლანმა თავისი მოსკოველი პატრონების დახმარებით მოახერხა ის, რომ ხუნტას გააგებიეს, რომ ორივეს ყავს ერთი პატრონი მოსკოვი და აი კრემლის დავალებებს ასრულებთ ერთმანეთს თქვენ საჩხუბარი არ გაქვთ. ამიტომ იყო რომ მთელი დარტყმა წავიდა სამეგრელოზე, სადაც რეალურად იყო ზვიადის მომხრეები. აი ეს ამბავი იყო და თვითონ სიტუაცია ესეთი შეიქმნა, რომ 2 იანვარს მე და ბატონი ზურაბ თანდილავა დეპუტატი იყო ჩვენი ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე პატრიოტი პიროვნება დილით მირეკავს, რომ ჯერ ზვიადის შენობაშია, მთავრობის შენობაშია სროლა მიდის. ჩვენ არ ვიცით როგორ დამთავრდება გაურკვევლობა რაღაცა და მოდი მივიდეთ ასლანთანო და უთხრათ რომ დაეხმაროს. და ამ მომენტს წინ უსწრებდა ესეთი რაღაცა, რომ ორში ბათუმში ჩამოვიდა ფოთიდან დეპუტატი გია ფირცხალაიშვილი, საქართველოს უზენაეს საბჭოს დეპუტატი ლანჩხუთის ასე რაიონიდან, მუნიციპალიტეტიდან, რომელიც ფოთიდან ჩამოვიდა, მე დამიკავშირდა და უნდა და მიეღო იერაღი ასლანთან. ხო და მოხდა ესეთი რაღაცა, რომ რაღაც ასლანს ჰქონდა ეგეთი თავისებური რაღაცები 12 საათია დღის იყვნენ ასლანთან 12 საათი და კიდევ ერთი დეპუტატი იყო არ მახსოვს ახლა რომელი იყო და არ აქვს მნიშვნელობა ზირთადად გია ფირცხალაიშვილი იყო ესე იგი 12 საათზე ასლანს შეხვდნენ ასლანეულება ყველაფერი იქნება იერაღი იქნება რაღაცა მერე გადის და აღარ ბრუნდება კაბინეტში ამ დროს ასლანის კაბინეტი იღება მისი დაცვის წევრების მხრიდან 1 2 3 ხამის 3 საათამდე იყო კრაჭუნი. თანაც ცოტა მუხარით ავტომატები და რაღაცა და გიამთქვა ჩვენ გავიქეცით მე და ეს დეპუტატი სხვა გზა არ გქონდა და რაც შეეხება ზურაბ თანდილავა თქვენ გახსოვთ რა ბატონო ხო ომახიანი ხმა ქონდა ეგეთი და აი ორი რიცხვია დილა არის ახლა თანაც ის ვიცი რომ ჩამოსულია ზვიადიდან ემისარი გია ფირცხალა საუბარი წავიდა ძალიან ჩვეულებრივ იმაზე ჩვენ იმდენად ვარ დარწმუნებული რომ ახლა ხო გებლებთ ნიუანსები არ ვიცოდით რომ ეს უკვე დაგეგმილი იყო გარეთ ძალების მიერ გადატრიალება და ნებისმიერ შემთხვევაში მოხდებოდა რომ იტყვიან გადატე არავითარი ის არ იყო არავითარი შიგა ძალები არ იყო ეს იყო გარედან მართული ძალები ამერიკელებიც თანახმა იყო რუსებთან ერთად იყვნენ შეკრული ამაზე მე ცოტა ხნის მერე ველაპარაკებ ხო და შეკითხვა დაუსვა ბატონმა ზურაბმა დროა დავეხმაროთ პრეზიდენტს ასლან და ჯერ საუბარი მიდიოდა ძალიან შვიდ ტემპში მეც რაც შემიძლია რაღაცა ჩვეულებრივად აქედან მე აქცენტი მაქვს რომ აი ახალციხიდან მივაწოდოთ იარაღი ბატონ ზურაბ რაღაცა და ამ დროს აფეთქდა ბაშიძე და მე მაგას უთხარი 1000 ჯერ უთხარი რომ ესენგეში მე ავტომატურად მე ვთქარი მაგას ვინ არის მაგას ვის გულისხმობ ყველა შეცვალ ხო და ზურაბი თქვენ ზუსტად გამსახურდეს გულისხმობ რაღაცა აბა ვინაო აქ ცოტა ხმამაღალდი მასე და შეუკურთხა ბატონო ზურაბმა და ასლანი მაშინ აი რაღაც პუნქტები ტელევიზორის ვითომ რაღაც ყურადღების გადატანა იყო და ესე დაუმშვიდობე წავედით იქიდან და აი ამ სიტუაციაში უკვე მივხვდით რომ საქმე ძალიან მცუდადაა და ერთი კარგი საქმე გააკეთა ასე რომ ვთქვათ მაინც თუშე რომ ბევრი იქიდან გამოიქცა გვალმაგიდის წევრები აქ უამრავი ადამიანი იყო ასე კი არ იმალებოდნენ თავს აფარებდნენ სხვა სიტუაცია სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ აი ბევრი წავიდა მე ევროპაში რეზო ბურგაძე დეპუტატი ჩემი ოჯახიდან გავაცილეთ ჰოლანდიაში გადაცვლილი ახლა მაგრამ ჩვენ რომ შევხედოთ ახლა რომ რა ხალხთან ჰქონდა საქმე რა დონის ცხოველებთან აი მე ვიცი დეპუტატი არკადი მარკოზია მოკლეს ესე იგი პირდაპირ კიბეებზე უზენაეს საბჭოს კიბეებზე თავრობის სახთან და დეპუტატი
ამირან კალაძე მოკლეს სამდრედიაში დეპუტატი წარმოუდგენიათ. ცემეს და რობერ მოკლეს ცემი დააღწიოს დინარში რიოში. აი ეგეთი იმასთან მქონდა და საქმე არა ადამიანებთან. სიტუაცია შემდეგ ახლა მე მაინც უბრუნდები აჭარას ამისებრივ ვიტრიალებ ძირითადად, მაგრამ სხვა რაღაცაცაც ვიტყვი. მოხდა ისეთი რამ, რომ უცებ ხედავ ჩამოდის კვირაია. და პრობლემა არ იყო ახლა დეპუტატებს შესვლა შემოსვლა. მივედი და უკვე კვირაია ჩამოსული. და ამ დროს ეს ის კვირაია, რომელმაც 7 უიარაღო ადამიანი დაფუძნა ზუგდიდში. შევალაძის თანდასწრებით. პირდაპირ ავტომატი დაწყვილა, მიწაზე დაყარა, ყოველგვარი ძიების და სასამართლოს გარეშე. ნუ მივხვდი საქმე უმჯობესდება ამით, რომ მასლანმა დაალაგა ურთიერთობა ხუნტასთან. ფული გაუგზავნა, იარაღი გაუგზავნა, მაგრამ ეს იმ მომენტისთვის კარგი იყო, ნუ გადარჩა ეს ხარე აუხრებას, განადგურებას. ეხლა რაღაც მომენტში ამაზე უკეთეს გამოსავალი არ არსებობდა ჩვენ მაშინ განადგურდებოდით, მე ვიცი კარგად სიები ჰქონდათ, ვის განფული უნდა ეღოთ, ვინ უნდა დაეტერორებინათ, ყველაფერი იყო აი ესეთნაირად. და აბაშიძემ შემდეგ გააუქმა უზენაეს საბჭომ, მაგრამ საინტერესო რა გააუქმა როგორ პრეზიდიუმი დატოვა, რომ იგივე სიტყობდა დავით ბერძენიშვილი, ისე იგი დაერთვა მათ იგი. ბერძენიშვილი ყვიროდა სესიაზე, რომ გამსახურდიას ნარჩენი პარლამენტი, თორსა ასლამოვი კარგი და არც მე მინდა, კარგად იყავი. და მოხდა ესეთი რაღაცა, პრეზიდიუმი მუშაობდა, გამოსავალი ნახა შემდეგ, კარგად ააწყო ურთიერთობების შევალდაძესთან და ამის შემდეგ ჩვენ მივიღეთ შემდეგი სურათი, რომ შექმნა გვალმაგი და მიატოვა რასაკვირველი აღორძინება და ეს ორი პარტია ძალიან შეხმატკილებული იყო. ეს სხაპრები 20 ტერაქტი და 22 ტერაქტი იყო აბსოლუტურად მოგონილი რაღაც არავითარი ტერაქტი არ ყოფილა ასლანზე არავის არ მოუწყვეტ. ამ მომენტში დაიწყო ის რომ აჭარაში ჩამოყალიბდა საფაშოდ უკვე არავითარი კანონს არ ემორჩილებოდა ასლან აბაშიძე. მხოლოდ აჭარის კანონები იყო, აი მაგალითად ასანიძე დაადგინა საქართველოს პროკურატურა, არა, სასამართლო არა, მაინც იმაში ყავდა სუდის იზოლატორში. ბატონო მგზა, აი სამხედრო გადატრიალების პერიოდი და რა ვითარება იყო მაშინ საქართველოში და მათ შორის აჭარაშიც? გეტყვით ახლა სიტუაცია იყო შემდეგნაირი, ეს იყო საერთაშორისო შეთქმულება და არავითარი მხედრიონი და არავითარი გვარდია და ესეთ საქართველოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ გადატრიალება არ დაუგმე არავის, გარდა ბელორუსიის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე სტანისლავ შუშკევიჩის გარდა. 27 დეკემბრამდე ართმევდა თავს გამსახურდიას ერთგული ჯარისკაცები მოგერიებას და თითქმის გაყარეს მთავრობის სახლიდან თავდასხმელები. ამის ნათელი მაგალითია ის, რომ ამას აღწერს ბეპაევი, სუფიან ბეპაევი, ამერიკა-კავკასიის ჯარების მთავრობის სახლის მოადგილე. ეგეა აღწერილი ბურბულის და ძალიან ბევრს. თქვენთვის მოულოდნელი იყო ზვიადის სასვლა? არა, მოულოდნელი იყო იმ გაგებით, არ მოველოდი თუ ამ დონის შეთქმულება იქნებოდა. ტრიალებაში ჰქონდა პაიკის როლი მხედრიონს, გვარდიას და სხვადასხვა ფორმირებებს. ძირითადი ბრძოლები წარიმართა 28 დეკემბრიდან 27-მდე გამსახურდიას ერთგულმა ჯარისკაცებმა განდევნეს მთავრობის სახლიდან ხუნტის ჯარისკაცები და ჩაერთო უცებ შიგნით უშუალოდ რუსული ნაწილები. ეს იყო განჯის 355 საჰაერო სადესანტო მოიერიშე პოლკი, ეს იყო პეჩორის დივიზია, ეს იყო ღამურები, სპეცნაზელი ვიმპელი და ამერიკა-კავკასიის ჯარები. კიდევ ბევრი ვიღაცა მონაწილეობდა. აი უკვე ამათთან გამკლავება ძნელი იყო. ეს ყველაფერი აღწერილი აქვს იმ ხალხს, ვინც იქ იბრძოდა. და დადგა ისეთი პერიოდი, აი ხშირად ამბობ გამსახურდია გაიქცა. როგორ შეიძლება კაც გაქცევა ნიშნავს, რომ ტერი გამოჩნდება და მოგუსწრო გამსახურდია ბრძოლებით გაარღვია ალყა. ეს დატოვა, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო ბრძოლის გაგრძელება. მომარაგება არ ჰქონდათ, მთლიანად ესე იგი ალყაში იყვნენ თითქმის და ამიტომ იძულებული იყო გადაერჩინა 113 კაცია დაღუპული და არავინ არ ახსენებს იმ ხალხს, ვინც დაიღუპა დაცვის აჭარიდან იბრძოდა ვინმე ზვიათთან ერთად? ცოტა. ეგრეთ წოდებულ ბუნკერში. ძალიან ცოტა.
ძალიან ცოტა იყო. ძირითადად იყო ის ხალხი, რომელიც სხვადასხვა ბატალიონის წარმომადგენლები იყო. განსაკუთრებით აქტიურობდა ზესტაფონის და ზუგდიდის ბატალიონები. ამ მომენტში, როდესაც ამას უკვე თვითონ აღიარებენ, რომ ისინი მონაწილეობდნენ, ეს ყველაფერი არის მოცემული სუფიან ბეპაევის ინტერვიუში, რომელიც პირდაპირ აღიარებს, რომ არ ყოფილიყო ეს დამხმარე რუსული ძალა ჩვენ გამსახურდიას ვერ დავაცხადეთ, გამსახურდია ჩვენ სუფთად მოგვიგო. მაგალითად იმის ფაქტი, რომ არაფერს არ წარმოადგენდნენ, ის ფაქტიც მარა, რომ სიგუა და კიდოვანი ათევდნენ სუფიან ბეპაევთან სამხედროებთან ოთახში. ღამეს ვერ ათევდნენ სახლში. ეხლა ამის შემდეგ სიტუაცია გამოსვლა იქიდან ავტობუსი რომ ჩაცხრილეს 15 კაცია დაღუპული. ესე იგი შიგნიდან გააკეთეს და როცა მეტეხის ხილს მივახლოვდნენ, მოხდა მათი ჩაცხრილება გურამ აფსანზე მეცეთ 9 ტყვია, დღესაც ამოუღებელია. იქ იმყოფებოდა ნემო ბურჭულაძე, მაგრამ 15 კაცი დაიღუპა. არავით არის საქმე რა არ ზული, არავის მიმართ და ეს საქმე ვითომ მიფუჩეჩებულია, მაგრამ ასე არ შეიძლება. შემდეგ, როდესაც ზვიადი გამოვიდა, უკვე მე გეუბნებით, ყველაზე რეალური პიროვნება მეც იყო გურამ ოქროცვარძე ზვიადი მძღოლი. ის გაიყვანა. რომელიც გაიყვანა მერსედესით, რომელიც აი ასლანს შეიძლება ჩაითვალოს ფულში, რომ აჩუკა ის დაჯავშნული მერსედესი, რომელმაც როლი თამაშია. ასლან მაჩუკა. ხო, ამ ოპოზიციის რომ გეკითხათ, რატო ზის მერსედესში და უნდა თურმე ხო, ზაპოროჟიეში უნდა ჩამჯდარიყო პრეზიდენტი, ახლა ნუ twinagzobi ხალხს უნდა ელაპარაკო. როცა წავიდნენ ბატონ გურამი არ არის დღეს ცოცხალი, მაგრამ დატოვა ჩანაწერები და ეს ყველაფერი აი მოგდეთ გეტყვით ახლა როცა გამოვიდნენ იქიდან რომ რაღაცნაირად გააღწიეს, ამათ ეგონათ რომ წავიდოდა დასავლეთისკენ ზვიადი, მაგრამ წავიდა აღმოსავლეთისკენ. გზაში მას პირადად გურამამ თქვა უკეტავდა გზას ჭავშან ტრანსპორტერები რა. კი არ იცავდნენ უკეტავდნენ გზას და მოახერხა ბატონო გურამმა ძღოლმა ოქროცვარიძემ რომ რაღაცნაირად ასე ფერზე ავიდა და გაასრო. 15 წუთში იყო აზერბაიჯანის საზღვარზე, სადაც ამოიღო ზვიადმა როშევიდენში დამოიღო სპეციალური ის ქონდა ახლა მოწყობილობა რომ ანდენით, რომელთაც დაელაპარაკა აზერბაიჯანის პრეზიდენტს აიას მუტალიბოვს. და თხოვა მიღება აიას მუტალიბოვი დააემუქრა რომ თუ არ წახვალ აქედან დაგიჭერს საერთოდ და ამიტომ მოხდა სომხეთში. სომხეთში როცა გადავიდნენ, ხო ქალაქი ჯემანში, პატარა ქალაქია საკურორტო. არავითარი დახმარება მათ არ მიეცათ, იყო მხოლოდ სინათლე. მეტი არაფერი არ იყო, გათხოვა არ იყო, არაფერი არ იყო. იქ არის კალბატონი მანანაც და სხვაებიც, ნუ და ხმები დადიოდა უამრავი თანხაც აიღო. არა, გეტყვით ახლა ამ წუთში ზუსტად მაგის იგი ისე გავუჭირდათ ჩვენ ბიჭებს, რომ პური იცვლებოდა ავტომატში, ერთი პური, ხო. მაგრამ შემდეგ ივაშკაცა ჯოხოდუდაევმა რაღაცა და მოითხოვა, რომ ზვიადი გროზნოში გადაფრენილიყო. ამ დროს მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ზვიადს მისდევდა დაჭერა უნდათ ეს ძმები შენგელაები და სხვა ინტელიგენტები ერევანში ჩავიდნენ, რომ მოგვეცეთ გადმოსაცემად. სომხეთის მთავრობაც ლევონ პეტროსენის მეთაურობით ისიც ამ განწყობაზე იყო, არ უნდა ზვიადი. ახლა რა მოხდა იქ? როდესაც ერევნის აეროპორტში მივიდნენ, უნდა წავიდნენ. ხო, მანამდე კიდევ ერთ-ერთი მთავარი მომენტია, რომ სოხუმში დაიწყო გაფიცვები და გადაკეთეს რკინიგზა. ეს მე კარგად ვიცი, იქიდან რომ წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი ლიდერი იყო პეტრე ნაჭყებია, რომელიც ამჟამად ცხოვრობს აჭარაში, მწვანეთონზე და მომიყვა ყველაფერი ეს სიტუაცია. იმოქმედა, იმიტომ სომხეთის ტვირთები გაჩერებული იყო, არ მიდიოდა იქით და ეხლა რა მნიშვნელობა ჰქონდა ამას? იმიტომ რომ ფაქტურად სომხეთი რჩებოდა ხო მომარაგების გარეშე. მანამდე კიდევ იყო ეგეთი რაღაცა გააძლიერეს ლაპარაკი იმაზე, რომ ზვიადმა წაიღო რაღაც 200 მილიონი, მანან არჩევაძემ წაიღო უამრავი ოქრო. აი ესეთი იგი და ტერპეტროსიანის ცოლი აქტიურობდა და ითხოვდა რომ ოქრო მომეცითო იქ მოვიდა პრეზიდენტის ცოლი მეუღლე. ხო და ეს არ გამოვიდა, მაგრამ მთავარი მომენტი იყო შემდეგი. როდესაც აეროპორტში მივიდნენ, იქაც უნდათ რომ არ წამოსულიყო ზვიადი დაეჭირათ. და არ მოიტანეს ტრამპი, და ამ დროს ჩაფრინდა ერევანში საურბედია. თხოვეს საურბედია პილოტი ჩვენი ცნობილი, ცოცხალია დღესაც და ვაშკაცი კაცი, მირიღაცი. ესე იგი,
ბამბუკის კიბე მოუტანეს იქ რომ ასულიყო ყველაფერი, მაგრამ რა გააკეთეს? უნდათ რომ ზვიადი დაეჭირათ, მაგრამ მოახერხა ის პილოტმა რომ აწია თვითმფრინავი მაღლა და იქიდან წამოდეს. დაწერილია გაზეთში, მასაც ააგებდა რომ მიცებული, გამოთვლილი ქონდა სასიგნალო ისინი რომ ჩაფრენილი იყო გროზნოში. ჯოხარ დუდაევთან. ნუ ჩავიდა და პილოტმა ივაშკაცა. პილოტმა ივაშკაცა, თორე ძალიან ცუდი შეიძლება ჩამოიგდოთ, მაგრამ ისი მოხერხებულობით ძალიან კარგად მოახერხა ყველაფერი. ეხლა რა არის თავარი? აღძრულია სისხლის სამართლის საქმე 4 იანვარს. წარმოგიდგენთ, პრეზიდენტი კანონიერად არჩეული ლეგიტიმური პრეზიდენტი ჯერ კიდევ დავრობის არჩია და აღძრულია საქმე ვახტანგ რაზმაძის პროკურორის მიერ მის დასაჭერად. ეს უმადური კაცი დანიშნა ზვიადმა. ვახტანგ რაზმაძე. და საინტერესო მომენტი ის არის, რომ 12 პუნქტი იყო თუ რაღაც 14 არ მახსოვს ამ იმაში. მე უცებ ეს ყველაფერი მოიხსნა. ეს არ ქონდათ არავითარი მტკიცებულებები არ ქონდათ. საფუძველი არ ქონდათ. წარმოუდგენიათ, რომ ესე იგი დღეს ამბობენ გამსახურდიას რეჟიმი იგი და არც ერთი ბრალდები, არც ერთ სასამართლო მარცხს რომ ისი ბრალეულობა, არც ადგილობრივ მარცხსაც შორს რომ ლეგიტიმური ხელისუფლება და ვერავინ ვერ დაამტკიცა მისი არალეგიტიმურობა. ეგა საოცრება რომ ხელისუფლება დაამხეს რომელიც იყო ლეგიტიმური და დღესაც ლეგიტიმურია, იმიტომ არავის არ მოუხსნა უფლებამოსილება და წინააღმდეგობის მოძრაობამ აფხაზეთი ძალიან დიდი როლი ითამაშა, გააჩერა ისინი, რა ქვია, გარკვეული გამსახურდა წინააღმდეგ ქმედებები და აი ყველაფერი ეს იყო მიზეზი იმისა, რომ მე შემოგვიძე შევიდა აფხაზეთში, იმიტომ კი არ შევიდა. თქვენ ახსენეთ აფხაზეთის ომი და ასახაბაშიძე აჭარა. გეტყვით ახლა ჯერ თვითონ რა მოხდა ახლა როდესაც წავიდა ძირითადი ნაწილი პროტესტის იყო აფხაზეთში, მაგრამ აქ პრობლემა ქონდა ახლა შევარდნაძეს და ხუნტას რა უყონ აფხაზეთს ავტონომია, ლეგიტიმური ხელისუფლება, არ ძინბა ახლა გიყვარს არ გიყვარს მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ჯერ მანამდე ზვიადმა სისხლის ყურა არ დაუშვა აფხაზეთში, როცა ცხენვალეთ გაითამაშა 28-26-11, ანუ კონსტიტუციური გზით აფხაზეთი ვერ გადავიდა საქართველოს შემადგენლობიდან და დანიშნები იყო ესეთი უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე აფხაზი, მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ქართველი. რომ რაც იყო მანამდე აფხაზეთში, აი იმ სტრუქტურით ააგეს ყველაფერი. არავითარი მნიშვნელობა არ ქონდა, ვინ ამდენი იყო, ვინ არა. თავარი იყო რომ კონსტიტუციურად მიჯაჭვული იყო აფხაზეთი საქართველოს. და ახლა იქ რა ხდება? ეს ომი ახლა უამრავი ის არის უკვე იწერება ამის შესახებ დაიწყო არა აფხაზების წინააღმდეგ ძირითადად, არამედ ეროვნული ხელისუფლების მომხრეების წინააღმდეგ. და იქ მოხდა ერთი საოცარი რაღაცა. თამაზ ნადარიაშვილი იყო თავმჯდომარის მოადგილე, ქართული ფრაქციის ხელმძღვანელი აფხაზეთის უზენაეს საბჭოში. ხო და ეუბნება არძინდას რომ შეაფასეთ საქართველოში მომხდარი გადატრიალება. ხალხმა ეუბნება რომ შენ ქართული ფრაქციის ხელმძღვანელი ხარ და შენ უნდა შეაფასო და შენიცო უდიდესი ღალატი იყო, ანუ გვალი მაგიდიდან გასულ ხალხმა მოიწვია შევარდნაძე რომ შემოდი აფხაზეთში. იქ აი ეს არის ყველაზე ცუდი. და აფხაზეთში ომი არ იყო, ეს იყო სპექტაკლი, რომ აი ჩაებარებინათ აფხაზეთი. იმიტომ აიღებდნენ ლაბრა, კოჩარა, მერე უბრუნებდნენ. ეს ჯარი გამოიქცა იქიდან და აბრალებენ რომ აი ზვიადისტებმა ჯარი. ზვიადისტები რა შუაში იყო, ის არ იყო რეგულარული არმია. გამოიქცა კეტოვანი, გამოიქცა ყარყარაშვილი, მიატოვეს და აი შეიწირეს ჟიული შარტავა, შევარდნაძე თვითონ გამორბის და შარტავას ეუბნება 48 კაცთან მიდი იქა და მალე დაგახმარ ძალას და ამ დროს ყარყარაშვილი თვითონ გაქცეულია. ეხლა რა შეეხება იმას რომ აი რისთვის დაჭერდათ ეს რომ აფხაზეთი ჩავაბარეთ და მე აი სადაცაა ეროვნული ძალები დავარტყათ სამეგრელოში. მე იყო ბალტენის ჯარის შემოყვანა და რაღაც ანუ ადამიანი რომელიც ვითომ ამდირუსული უჭირავს სინამდვილეში რუსების მეშვეობით გახდა გაიხაზლა თავისი ძალაუფლება და კიდევ მე უცებ შევიდა დსთ-ში, რომელსაც ვითომ არ შედიოდა. რა შეეხება აჭარის, ნუ პირადად ასლანს ჩავიგულისხმოთ რომ ვამოვთ აჭარას ამ მომენტში მონოპოლიზირებული ქონდა ხელისუფლება. აქ ძალიან დიდი ასთან სხვადასხვაა რომ ასლანი კავშირში იყო აფხაზ სეპარატისტებთან ამას თემურ შაშიაშვილი აბრალებდა. ნუ სხვადასხვა რაღაცეები რომ აქედან ხალხი აი მაგალითად საითაძე იქ საგონცენტრაციო ბანაკის თავმჯდომარე იყო, მაგრამ არ არის მტკიცებულება. ეხლა არის კიდევ გემის სპარტაკის იცით თქვენ გოდერძის შარაშიას აქ გადაღებული ფილმი იმედის სამყოსვლიან. აქ იკვეთება ძალიან ესეთი სურათი გემი ჩაიძირა რა უნდა იმის მოძებნას
თუ აკოტო ჩვენ აკოტორია ჩაიზირა დღეს არის ეხოლოგატორები ერთ წუთში ამოგიყრენ ოკეანეში პოულობენ ტიტანიკი რამდენიმე 1000 მეტრზე ჩაიზირა და ის იმას ხეს ანუ კითხვითი ნიშნებია რომ რა პოზიცია ეჭირა მას მაგრამ ერთია რომ აბაშიძე ლოიალურად იყო არზიმბასადმი და განწყობილი არავით არის ესეთი რომ იტყვიან აქტიური ისინი დაუჭერია პოზიცია მაგრამ მეორე მხრივ შევარდნაძის რა პოზიცია ეჭირა ხო განსხვავება არ არის იყო ანტიკართული მიმართულების ძალაუფლება ორივე მხრივ აჭარაშიც და საქართველოშიც ამიტომ თქვენ ზვიადის სასულის შემდგომ გქონდათ ურთიერთობა პირადი ურთიერთობები მე მქონდა ტელეფონით ვესაუბრებოდი იქ იყო მისი დაცვის უფროსი სოსო თორია როგორც არ უნდა გაიკვირდეთ აქედან შეიძლებოდა დაკავშირება მაგალითად მე უშუალოდ უზენაეს საბჭოდან იყო ტელეფონი რომელთაც აიღებდი და პირდაპირ გაკავშირებდნენ გროზნოში რასაკვირველია ერთ-ერთი ესეთი აი ყველაზე ის იყო 2 ოქტომბრის არჩევნები ეგრეთ წოდებული იმედის არალეგიტიმური არჩევნები უნდა ჩატარებულიყო და მე მაინც მანამდე ბათუმში ჩამოვიდა ზვიადის ემისრები ეს იყო ნავადორსკაია ვალერია ილინჩნა და ზაზა აბრამიშვილი ჩამოიტანეს პროკლამაციები სადგურში ესენ დააპატიმრეს ოთავე და შემდეგ ზვიადის ახლობელი იყო გივი გვირიკაძე თბილისის საგრებულოს დეპუტატი და თხოვა რომ მოდიოთ რა ეს ხალხი დაპატიმრებდი ნუ მევესალმე ყველაფერი აკეთებდით რო გამოვყავდა ამ დროს მოგრელდა მანქანები ასლანის ესე იგი თურმე აგვირდებოდნენ მე ხა ვინ გამოიყვანს როგორ გამოიყვანს და ეხლა პატარა ჩართული გამოვიდა ეს კალი ასლანსაც შევახვედრე ყველაფერი ნუ მოთხოვნები იცი დისიდენტი იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ხო და გაუშვით ფოჩი ნუ ითხოვა თვითონ ფოჩი უნდა და ამ პროკლამაციები ჩატარდა და ახლა აქედან ბათუმიდან ჩვენ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები ორი ქალი მანანა ჩინკვალზე და ინეზა მოდებაზე და მოხდა საოცარი ისინი რო ჩავიდნენ იქ დახტა ფოთის სუკი ეს ჩვენი კალბატონები გამოუშვეს ყოველგვარი იმის გარეშე ბათუმში და ისინი საშინელად ცემეს ისეთ ცემეს რომ მე არ ვიცი რა ესე ცოცხალ მტრები რა ზაზა აბრამიშვილი ცოცხალია მაგრამ ხმას არ იღებს იმის შემდეგ და ნავადორსკაია თბილისში ცემეს სხვაგანაც ცემეს ნუ აი ესეთ დღეში ჩააგდეს და რა შეეხება იმას რომ კონტაქტის თავარი ის იყო ხა ზირთადე აზრი რომ არ დავკარგო რომ მოთხარ ბატონზე ასე და პირდაპირ მითხრა რომ მე მაინც ეჭვი შემეპარა რომ ამ არჩევნებისადმი რა დამოუკიდებულება აქვს ამ 2 ოქტომბრისადმი ვიცოდი რომ უარყოფით იქნება ესე იგი გადაეცი პირველს არაზოს არ ამბობდა ასლანზე ასლანი და პირველი ესე მოიცადა არავითარ შემთხვევაში არ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში არავითარ შემთხვევაში არ მიიღოს არჩევნებში და მე ვთხარი რა იცით ყოფილი საოლქო კომიტეტის შენობა და დღეს სადაც კონსტანტინე გამსახურდიას ქუჩა დღევანდელი სასამართლოს შენობა ნუ მივედი იქ არ იყო პრობლემა ახლა ასლანს ერთი კი ქონდა რომ შეველო ყოველთვის მოსულიყავი და მოსულიყავი ეს რაღაცები ახასიათებდა შევიდა ასე მე ვთხარი ახლა ვლაპარაკე ახლა ამ დროს მე დავფიქრდი კაცო თვითონ არ შეიძლება ოღონდ შეიძლება დალაპარაკება ხო და ნუ ასლანა ტრადიციული ის გამემიორა მე ვერ ვესვი ქართულს ვერ დავგუპავდა რაღაცას ესეთი და წავედი და ესე დაუკავშირდი სოსო თორიამ აიღო ორგანელი მისცა ბატონზვიაც და მე ვთხარი აი ეგეთ სიტუაცია ეხლა ეთქობა გზნობდა რომ არავით არ წინსვლა აქ არ იქნებოდა და კარგით აბა თქვენ იცით გამაგდით ნუ ასლანს ხსენება აღარა აქვს ესეთი სიტუაცია იმიტომ რომ მოღალატები იქაც იყვნენ ანაგერ მანანაძე ზოაშვილი ჯანდაცვის მინისტრი რომელიც ახლა იქ მანანა არჩევს და სინამდვილეში აგენტი იყო იმის მერე გამხრალია მისი კვალია გამხრალი რა ცოცხალია მაგრამ აი ესეთი ვერ უკლავდებოდით ამ უზარმაზარ აგენტურულ ძალას ეხლა ხშირად იციან რომ აი ზვიადმა ის რატო დანიშნა ეს როგორ დანიშნა კი არ დანიშნა ჩანერგილი იყვნენ და ძალიან ძლელია რა დღეს არ არის უამრავი ადამიანი რომელიც ღალატობს ბიძინაგანიშვილს და სააკაშვილი არ გაყიდა და შევარდნაძე არ გაყიდეს მაგრამ ჩვენი სულ სხვა იყო ჩვენ დამოუკიდებლობისკენ მივდიოდი იმ მომენტში ეს 1000-ჯერ მეტი ღალატია ვიდრე დღეს თქვა ეს მინისტრი იქნება თუ არ იქნება ბატონ მიგზარ მაშინ აჭარაში ანუ ასლანაბაშის მმართველობის პერიოდში შედარებით კარგი სიტუაცია იყო სხვა რეგიონებისაგან განსხვავებით განათლება კულტურა ხელოვნების მიმართულებით ამის შესახებ რაც გაიგო
ვიდრე ამ შეკითხვაზე პასუხს გავცემდეთ, გეტყვით რომ განათლების სისტემა აჭარის ხო სვიადის დროს მოხდა უნივერსიტეტად გადაქცევა პედაგოგიური ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ეს. ხო, კიდევ აი მთავარი მომენტი რა იყო, ძალიან ბევრი ლექტორი, არ მინდა პროფესორი იყო ზვიადის წინააღმდეგ და გამოდიოდნენ ტელევიზორში და რაღაცა ხალხს უსვამდნენ, რომ ზვიადი რას ლაპარაკობს, რისი დამოუკიდებლობა, რასის როგორც მახსოვს, ზვიადი უნივერსიტეტში მოვიდა, ხო? უნივერსიტეტში მოვიდა, მაგითკენ მივიდა ზუსტად. ესე იგი 1000-ნაირი ესე იგი რაღაც ჭორები და რაღაცა და აი მეხის გავარდნას გავდა ზვიადის მოსვლა უნივერსიტეტში. ამოატრიალა მთლიანად სიტუაცია. რექტორი იყო დურსუნ ბალაძე, ჯვარი დაკიდა, ნუ ისე იგი თავარი აქცენტი რას გაუსვა ზვიად გამსახურდია რომ რუსული ენის სამი კათედრაა და არ არის საქართველოს ისტორიის კათედრა. ესეთი პატრიოტულ მოტივებზე ყველაფერი გადაალაგა და თავარი რა იყო ოვაციებით შეხვედრა, აი ეს ხალხი რომელიც აგინებდა ერთ წუთში როცა დაინახეს ცოცხალი ზვიადი და მიხვდნენ რა აურა ქონდა, რა ენერგეტიკა, უკვე სხვანაირად დაიწყეს ლაპარაკი და ზოგი ყვიროდა ახლა დამრგვალდი და უკვე მრგვალი ვარ და მრგვალი მაგიდიდან გამომდინარე ესეთი რაღაცეები. ხო და ამ მომენტში ამოტრიალება იყო ეს თელი საქართველოში, ყველა გაპატრიოტდა და ამ სინამდვილეში ლექტორების ძალიან დიდი ნაწილი იყო ზვიადის მტერი რა, პირდაპირ ღიად აცხადებდნენ რომ ისინი ნამდვილად არიან და სამწუხაროდ ბევრი მათგანი დღესაც პოზიციებზეა უნივერსიტეტში და არა მათი ადგილი იქ. ეხლა რა შეეხება მეცნიერება გეტყვით ახლა აი წავიდეთ ესეთი კუთხით რომ ასლან აბაშიძე არა რა გააკეთა მეცნიერებისთვის სხვადასხვა ამ სფეროში ნუ მას ახლა თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის ჭირდებოდა თუ არა და ძალიან ბევრია გაკეთებული ლეონ დეშღეტის მეშვეობით დეპუტატი ჩამოყავდა აქ სტისლავ რასტრაპოვიჩი და სხვადასხვა მაღალი დონის მსახიობები ეს უკნიდა იმას გარკვეულ ავტორიტეტს უკნიდა მას შეძლო რომ შექმნა ბავშვთა ოპერა ესეც პირველი იყო ჩვეულებრივი ოპერა სადაც პაატა ბუჭულაძე ალეკო ხომერიკი და თვალწუნო მარინა ჯახუტაშვილი და სხვები ეხსოვდნენ ანუ ასლანი ჭკვიანი ადამიანი იყო ახლა ეს უბრალოდ არაფერს არ აკეთებდა მან მოახერხა ევროპის რეგიონთა ასამბლეა იყო ეგეთი ორგანიზაცია შეცვლა და ესე იგი ფაქტიურად ყველაფერი ამ ერთი მხრივ სეპარატისტი იყო, მაგრამ მეორე მხრივ იცოდა რომ თბილისის ინტელიგენცია თუ გადაირევოდა ასლანსაც წალეკავდნენ რაც მათ ზვიადის წინააღმდეგ გააკეთეს რა იმაიმუნეს აი იმის გამოსვლით ამიტომ ის ხალხი ვინც ესე იგი ასლან აბაშიძეს აგინებდა უცებ არ დაიწყეს ჩამოსვლა ამ მსახიობებმა მომღერლებმა და გახდა აჭარა ამათი მექა იმიტომ ფულსაძლებდა სპეციალურად რომ აი გაჩერებული იყო და ეკოთ ის მეცნიერება გეტყვით ახლა მას საკმაოდ მეცნიერები საკმაოდ პრივილეგირებულ ფენად ითვლებოდა და ძალიან შედარებით კარგ მდგომარეობაში იყვნენ ვიდრე სხვა რეგიონებში. ხო, უბრალოდ თავარი რა იყო რომ შეინარჩუნა ასლანმა მართალია ხელფასი დიდი არ იყო დაბალი იყო, მაგრამ შეინარჩუნა ეს ინსტიტუტები, შეინარჩუნა სისტემა. ხო და ეგ ყველაფერი კარგია, მაგრამ ამას ყველაფერს რომ იტყვიან აკეთებდა იმისთვის რომ თავისი ძალაუფლება ხელშეუხებელი გაეხადა. ნუ ევროპაში ახედავთ აგერ კაცი ოპერა აქვს და როგორ შეიძლება ოპერის მოყვარული ადამიანი იყოს ცუდი პიროვნება. ბევრი რაღაცა ისეთი გააკეთა, მაგრამ საერთოდ ჯამში ეს ყველაფერი იყო მიმართული იქითკენ რომ დაეშეშმინებინათ მისი მტრები. ყველა თეთრი წერლები ჩამოდიოდნენ, მომღერლები ყველას აძლევდა შესაბამის თანხას. და საერთოდ ჯამში შემდეგ მოხდა ესეთი რაღაც რომ აი მაგალითად ვინც არ მოწონდა იმის წინააღმდეგ იწყებდა ბრძოლას გავალებულ ბრძოლას საბაჟოზე არ უშვებდნენ და ყველაზე ცუდი რა გააკეთა მომენტში ახლა ინტელიგენცია ცოტა რომ დავცვით ფაქტურად გამოაცხადა ცალკე სახელმწიფოც ესე ჩოლოქზე დაკეტილი იყო ქაქულთან დაკეტილი იყო გზა და საქართველოს მოქალაქეს ქართველს უნდა ნებართვა აეღო შემოსულიყო ისე ვაკ ისე დოკუმენტებით პასპორტები და ესე ესე იგი ფაქტურად გამოაცხადა საფაშო მისთვის
ის არის აქ მეფე, ის გადაწყვეტს ყველაფერს. სულ არ აინტერესებდა რა ასეთებს პროკურატურა, რას არის, აი მაგალითად თამას ასაიძე დაჭერილი ყავდათ უკანონოდ. იყო სუკის შენობაში. 1000 დადგენილება მიიღეს, რომ გამოიშო და არ გამოუშვეს. აი როგორი ურთიერთობა ქონდა მაშინ აქ აჭარაში რუსეთის სამხედრო შენაერთები იდგა ან თურქეთთან მიმართებაში? გეტყვი დამძოჩი. აი ეს საქმე ძალიან კარგად აწყო ასლამმა ორივესთან ისტორიულ მტრებთან რუსეთთან და ერთმანეთის მტრებთან რუსეთთან და თურქეთთან ძალიან კარგად დაალაგა ურთიერთობა. აქ მან ესე იგი დაამყარა ურთიერთობა რუს სამხედროებთან, მათ ბაზებს ესე იგი აძლევდა დახმარებას, ყავდა დაცვის სპეცრაზმი, რომელიც ხელმძღვანელი იყო ოფიცერი ნეტკაჩოვი, ესე ფაქტურად მთლიან არ ენდობოდა ომონი ყავდა ყველაფერი ესენი ნეტკაჩოვის მეთაურობით ისე ყველაფერს აკეთებინებდა ამათ. ერთი ფლანგი ეს იყო, მეორე იყო დაალაგა ურთიერთობა თურქეთთან. დემირელი იყო მაშინ სულემან დემირელი, აი გვირაბის თაობაზე გვირაბი რო გარგებდა ხელშეკრულება დადო და იყო ესეთი სიტუაცია რომ აი ასლანი ძალიან დაუახლოვდა თურქეთს, რომ არის ესეთი მოარული აზრი, რომ თურქები არ შემოუშვა. რა თუნდაც რა შემოშობაზეა ლაპარაკი, როდესაც ის თვლიდა აქ თავს აბსოლუტურ მონარქად, ფაშად, საერთოდ არ არის. ერთი მიწა არ გაუყიდიაო. არა, არ გაუყიდია, რა თუნდაც და გაყიდვა. მყიდველი ხო საქართველოს კანონით უნდა ყოფილიყო და გასაყიდი რა იყო, აჭარა მჭიდროდ დასახლებული იდეა ვერც გაყიდდა, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი რაოდენობით ჩამოუშვა აქ თურქი ბიზნესმენები. ძალიან აი მაშინ დაიწყო თურქული ბიზნესის შემოსვლა და ფაქტურად აჭარის ოკუპაცია. ასლანის დროს კიდევ ძალიან ცუდი დაიწყო მეჩეთების შენებლობა, ესე იგი იმდენი აშენდა, რომელიც თურქების დროს არ აშენებულა. მიაშენა მინარეთი, როდესაც მას უთხრეს, აი რუსებმა უთხრეს, რომ ნუაკეთებ, არა მაინც, რასაკვირველი ეხლა მუსულმანების გულის მოსაგებად აკეთებდა, მაგრამ საქართველოს ინტერესებში არის და ესე იგი თამაშობდა მრავალ თამაშს. ამ დროს ამტკიცებდა, რომ არის ღრმა ქრისტიანი. არავითარი ქრისტიანი არ არის, იმიტომ რომ არ იყო, იმიტომ რომ არც ერთი სურათი არ არსებობს ამ ეკლესიაში იყო, მაგრამ ვინ იყო დელი ვისთანაც ურთიერთობა ქონდა, აბსოლუტურად არ არის მოძღვარი. არ არის რელიგიური. ხო, არ არის, ხო და რეალურად. აი ჟურნალისტი არ მახსოვს ერთი წერდა რომ როგორ არავა მე დაუსე ესეც შეკითხავ რატო არ ხარ ქრისტიანი და პერანგი გაიხეხა და აჩვენა დიდი ჯვარი. არ იყო კაცი თამაშობდა, იყო პრაგმატიკოსი მოთამაშე. ის სინამდვილეში არც მუსულმანი იყო, არც ქრისტიანი იყო და იყო აი რომ იტყვენ პრაგმატული საკუთარ კეთილდღობაზე გათვლილი პიროვნება. როგორც ვიცი რუსეთის გენერალიც იყო? ხო, გენერალი იყო, აი საქმე რაშია. მოხდა ესეთი რაღაცა, დაუშვა დიდი შეცდომა რუსეთის გენერალ-მაიორის ფორმით მივიდა აეროპორტში, ბათუმის აეროპორტში და გაფრინდა მოსკოვში. ეს დააფიქსირა უამრავმა გაზეთებშიც იყო ამის შესახებ. მონაცემდა მერე გამოცხადდა ეგეთი ელცინის ხელწერით, რომ ასლან აბაიჯანს მეეჯა რუსეთის არმიის გენერალ-მაიორის წოდება. ეს არის საქართველოს რესპუბლიკაში ღია ტექსტით. ეხლა ადამიანი ერთდროულად საქართველოს პატრიოტიცა, იქით თურქებს გუნდროს უკმევს, ათ თამაშს თამაშობდა ერთდროულად რა, ყველა თამაში. ოღონდ მას არ შეხებოდნენ, მაგრამ საქმე დაუმთავრდა ცუდად, იმიტომ პატრონმა რუსეთმა გადაწყვიტა რომ არ უნდა ყოფილიყო, თქვენ გახსოვთ რა მოხდა. ჩამოფრინდა აქ მაისის თვეში ივანოვი, ბორის ივანოვი, ჩასვა ასლანი თვითონაც საიმანო და დამთავრდა ეპოქა. ანუ ის იყო ყველა ასევე გააკეთა მარ, როდესაც ივანოვმა თბილისში ოპოზიციის მიტინგზე, ჟვანე სააკაშვილის მიტინგზე მივიდა, მერე შევარდნაძის ელაპარაკა 3 საათი. ოთახში დამთავრდა შევარდნაძის. რეალურად მაშინ მოსახლეობა, ადგილობრივი მოსახლეობა აჭარისა ხარს უჭერდა ასლანაბაშიძეს. მე აი ცნობილია რომ სოფლებში გაქონდათ რაღაც პროდუქტები, თანხით ეხმარებოდნენ, პროდუქტებით ეხმარებოდნენ მოსახლეობას, შემდგომ ჩამოყავდათ აქ მხარდაჭერისთვის. ბატონო, ეს ფაქტი, ეს ფაქტორი ვერ გამოიყენა თუ არ გამოიყენა? არ იყო. იყო ეგეთი იგი
აირის გაზის ბალონებს არიგებდა, პროდუქტებითაც იყო დახმარება. ანუ სხვადასხვა სახის ელექტროენერგიის საფასური ჩამოუწერა. სკოლებში პედაგოგებს ეხმარებოდა. კი, იყო გარკვეული. ნუ ეს იყო დახმარება იყო მოსყიდვის მიზნით. და არა იმიტომ რომ აი გულით ეხმარება და რაღაცა. მაგრამ არ იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მტერი გაიჩინა. უკვე იკლებდა მისი პოპულარობა აჭარის მოსახლეობაშიც, იმიტომ რომ მე მახსოვს 6 მაისი, ნუ აღთოვანებული იყო, იმდენი ადამიანი ქუჩებში გამოფენილი. ანუ რა ქნა, თავისი იმით რომ მხოლოდ კლასპა უვლიდა, აი ძალიან ცუდი, აი მაგალითად რა უნდა ასლანსფილმას ვინ იყო ეგეთი წერა-კითხვის უცოდინარი, რომელიც დაინიშნა რავალ თანამდებობაზე. ბათუმის მერიც იყო, პორტის უფროსი, საბაჟოს და რა. თავისიანები ხო, თავის აი ესე რომ დაავიწროვა წრედა ძალიან იგი და აბაშიძე ვერ გაძლევდა მაინც დიდხანს ხო გამიგეთ კი ბატონო იყო ის რაღაც 13 წელი იყო მგონია მაგრამ არ იყო მაინც ის დიდი პოლიტიკოსი ან დიდი რაღაცა მაინც თამაშობდა სეპარატისტულ თამაშს ამას არავინ არ აპატიებს ადამიანს და იგონებდა 1900 შევარდნაძე თავს ესხმის და 22 ტერაქტი მოუწყო სინამდვილეში არც ერთი ტერაქტი მის სინამდვილეში არ ყოფილა და რო გაუჭირდა შევარდნაძეს აქედან ჩაყავდა ხალხი გახსოვთ ალბათ ეგ მიტინგებს რომ მართავდნენ და ესეთი ბოლოს ჩოლოქის ხიდიც აფეთქდა და ჩოლოქის ხიდი ხო ნუ უკვე რა იყო ასლანი გაყიდა მისმა ხალხმა გადაბარგდა ყველა იქით მისი ადამიანები მისმა პირადმა პრეზიდენტი არ შემოუშვა მაშინ აჭარაში ხო ნუ ბათუმის უნივერსიტეტში სიმშილობა გამოაცხადეს სტუდენტებმა ლექტორმა აი სტუდენტებმა დიდი როლი ითამაშეს იმიტომ კიდე გეუბნებით რომ უკვე ყოველ დღე იკლებდა მისი ავტორი პოპულარობას ნუ პოპულარობა პირობითად რა იმიტომ რომ ნამედარი დაავიწროვა თავისი წრე აი ყველა მიცის რომ ხუთი გვარი რაღაცა ძირითადი ბაკურიძე, აბაშიძე, გოგიტიძე და რაღაც აი სულთა შუა საუკუნეების თურქეთის ფეოდალურ სამყაროს გვაგონებდა საფაშოს. ბატონო გზა, როგორც ვიცი, მახსოვს მაშინ საქართველოს პარლამენტში თავისი აღორძინების კავშირის სიიდან გასულმა დეპუტატებმა ასლან აბაშიძეს ბლოკი დატოვეს, სარგე გავიდნენ, ფრაქცია გააკეთეს. მე ასლან აბაშიძე სტამბულში იყო, თუ არ ვცდები, გულის ოპერაციისთვის, რამდენად მართალია ეგ არ ვიცი, მაგრამ იფიქრეს, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არის არასახარბიელო, არასტაბილური და ეს პროცესები კი, ესე იგი როგორ იყო, იცით, ესე იგი აი კონjunქტურაზე იყო აგებული ყველა. შეხედეთ სწორი ბრძანდებით, რომ ის რაღაცა ცუდაა და გავიდა ნაწილი დეპუტატები ცალკე ფრაქცია შექმნეს, მგონი ერთის გვარი ტაბიზე იყო, არ მახსოვს ეგეთ. ესე იგი თამაში მიდიოდა სხვადასხვა იმიტომ. მე ასლანი უკეთესად გახდა, ისევ წავიდა შეტევა. მე ვამბობ, რომ აბაშიძე და შევარდნაძე ერთ თამაშს თამაშობდნენ. ორივე იყო ანტიქართული იდეოლოგიის მომხრე, ორივე ემართებოდა მოსკოვიდან, კრემლიდან. და ამათ ის იყო, მთავარი ამოცანა იყო, ასაკში იყო, რაც შეიძლება გაეხანგრძლივრა თავითი ბატონობა. და ბოლოს გამოჩნდა, როდესაც შევარდნაძეს ვითომ აი რევოლუცია და ის მოხდა, ვერ მიხვდა ასლანი და აქედან აგზავნდა ხალხს ზედიზედ იქით. აგზავნდა ძალიან ცუდი მიზნით, მაგალითად რკინის ისინი დაამზადებინა პორტში და აი ამით უნდათ რომ ხალხი გაელახათ რაღაცა ძალიან კარგი როლი ითამაშა ილია ძოლუგიძემ შინაგან საქმეთა მინისტრმა მიხვდა ამ სიტუაციას და გამოვარდა ხალხი და წამოვიდა. კი არ წამოვიდნენ, გამოიქცეს. არ დააპირისპირა და კარგი იქნა. იმიტომ ეს სპეციალურად კეთებოდა და სამარცხინო გამოქცევა იქიდან ადრეში იყვნენ და ეხლა ბევრი რომ სხვადასხვა თანამდებობას და პოსტებზეა, მაშინ ცივილ-ტივილით ჰქონდა დაკლებული ქვეყანა. გემის სპარტაკის ამბავი. ხომ არ გაიხსენებთ კონკრეტულად რა მოხდა? კონკრეტულად 90% რაც არის იქ ნათქვამი, ეს არის გოდერძის შარაშას ფილმში ყველაფერი მოცემული. გემი იყო სამეცნიერო ვიճაკი, ესეთი დიდი მნიშვნელობის გემი, რომელიც ადვილად არ ჩაიძირებოდა, რომელიც გავიდა ბათუმიდან და ძირითადი ვერსია არის, რომ მანდარინების ქვეშ იყო იარაღი ალზიმბასათვის. ეს როდის ხდება? ამის უარყოფას ვერ ახერხებენ ახლა რა მიზეზით რომ გემი შემდეგ გავიდა ზღვაში. ზღვაში რომ გავიდა გემის კაპიტანი უცებ ზღვაში გასვლა და გემის კაპიტანი გახდა ცუდად. ახლა როგორ შეიძლება და უცებ შეცვალეს. მე მთავარი ფაქტორი რომ ეს ეკიპაჟი აჭარული აქედან იყო. კი, ეს არის ომის პერიოდი. ომის პერიოდია ხო. შემდეგ გემი მიდის და თუ ჩაიძირა გემი ჯერეთი ჩამწირვამდე იძლევა სიგნალ SOS. არ არის დაფიქსირებული არც ერთ რადარზე რომ ეს სიგნალი იყო. მეორე თუ მნიშვნელობა ქონდა უზარმაზარი გემია რა უნდა მისპოვნას.
იმას მოვლობენ პატარა ნაწილაკებს რაღაც ზღვაში. ეს ორი. მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ იმ ფილმში არის გაჟღერებული ეს გემი შემდეგ ნახეს სხვაგან. და თავარი არის რომ გამქრალი ეკიპაჟი. ნუ კარგი ჩაიზირა გემია, გვამე ხო გამორიყავდა რაღაცა სხვა, ნუ არ იყო შორი ნაპირი. სანაპირო ზოლიდან აცირსე შორს არის. ანუ ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ტოვებს. ანუ გამოდის რომ აჭარიდან გაიგზავნა იარაღი და მე მოიკლა ის ხალხი, ვინც ამის მომსწრე იყო. ანუ გემის ეკიპაჟი მთლიანად იქნა განადგურებული. ეს იარაღი ეკუთვნოდა ვისთვის იყო ესა? რასაკვირველია აფხაზეთის არმიისთვის. ბატონო გზა, აი შედარებით სტაბილური ვითარება იყო აჭარაში და განათლების შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ, მეცნიერების შესახებ. აი მრეწველობის მიმართულებით რა გაკეთდა, რომელი ქარხანა, ფაბრიკა მუშაობდა, საკმაოდ სხვა რეგიონებთან შედარებით აქ ამ მიმართულებით შედარებით კარგი ვითარება იყო. კი, რასაკვირველია შედარებით სხვა რეგიონებთან იყო ვითარება, იმიტომ რომ აბაზზე თქვა არ გაანადგურა ავტოგადამუშავებელი ქარხანა. შექმნა ესეთი პლასმასის აღორძინებაენი შექმნა საბორანე მიმოსვლა ჰქონდა კონსტანცასთან. ასე თუ ისე ცალკე აგვარებდა ეკონომიკურ ურთიერთობას. როგორც ვიცი, გემჩენებელი ქარხანაც მუშაობდა, კი. ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ახლა ეკონომიკა აყვავა, მაგრამ განსხვავებით საქართველოს სხვა რეგიონებისგან საერთოდ მოისპო ყველაფერი. ერთფრენების გამოშვებაც კი იყო ესეთი თვალება ახლა ბოლომდე არ განხორციელდა, მაგრამ რომ გითხრათ რაღაცეები საამქროები მუშაობდა რაღაცეები კატარღები გააკეთა. კატარღა იყო, სამხედრო კატარღები იყო, ზვიგენი, შავი ზვიგენი, ну რომელიც ახლა კი თვითონ ამბობდა სოფლიოს საუკეთესო, მაგრამ ასე თუ ისე ხალხი დასაქმებული იყო და რაღაც კეთდებოდა. ანუ ეკონომიკა საერთოდ ციხლი არ კლა ასე რომ ვთქვათ ასლამა და ასე თუ ისე სხვა რეგიონებთან შედარებით რაღაცა ფუნქციონირებდა, ხალხი დასაქმებული იყო. აი მანდარინის გადამამუშავებელი ქარხანა ხომ არ გააკეთა, მას დასანთლილი მანდარინი. მან არა, ქარხანა არა, ციტრუს კომბინატი მოისპო შევარდნაძის როგორც მან გაანადგურა ჩაის მრეწველობა ყველაფერი. ასლანა უბრალოდ ხელი შეუწყო გატანას ამ იმის. ჰქონდა სპეციალური დამახარისხებელი ისინი, რა ქვია, ობიექტები, სადაც აი წვენების ჩამოსასხმელი ქარხანა და ნარინჯი ამოქმედა. ნარინჯი ამოქმედა, მაგრამ ძირითადად რაღაც დოზით, რომ ითქვან ბოლომდე არა თუ არა, აი დღესაც რომ ავიღოთ ამდენი წელი გავიდა ერთი ციტრუს კომბინატი ფეხზე დააყენებდა თელაჯარას. 5 მილიონი დოლარი უნდა სხვადასხვა გათვლებით, მეტი არა, მაგრამ ამაზე საოცრება რომ ახლა ცოტა გადავუხვევთ, მაგრამ ყველაფერზე იგი, მაგრამ ძირითად პროდუქტზე, ციტრუსებზე არ არის არავითარი ყურადღება, გამახვილებით ჩაი მოსპო იცით შევარდნაძემ გურიაშიც და აჭარაშიც გაანადგურა, როდესაც ჩაი დღეს ძალიან დიდი მოწონებითა და ჩვენთან იყიდება ძირითადად ინდური, ცეილონის და კენიის ჩაი, ესეთი ცუდი. ჩამოვიდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელი შადმან ვალავი, რომელმაც გაგვიცხადა, რომ თქვენ უნდა იყოთ მომხმარებელი ქვეყანა, არავითარი წარმოება თქვენთან არ უნდა იყოს და დაიწყეს ყველაფრის დაშლა, სამრეწველო ობიექტების გადანა იცით და ანგრიეს უამრავი ქარხანა, ფაბრიკა, უნიკალური ხელსაწყოები, აი მაგალითად ის რა დღეს რომ ბათუმში იყო საგოდედრო ფაბრიკა, რომელშიც უნიკალური გერმანული ის იყო. ჯართის სახით წავიდა თურქეთში. ჯართის სახით და რაც შეეხება სოფლის მეურნეობას, ახლა ფართო თემაა, მოკლედ გეტყვით. აი რა გააკეთეს. იყო ერთი გერმანელი მეწარმე მარტინ ბაუერი, რომელიც შემოიყვანეს ჩაის სტრუქტურაში, რომელსაც თქვა მე ავაუყოებ ჩაის, სამდროს გაანადგურა ჩვენი ჩაის წარმოება, რატო თვითონ ქონდა სხვა ადგილებში ჩაის ბიზნესი. აბსოლუტურად მოსპეს. ამ დროს ჩვენი ჩაი იყო უნიკალური ჩაი, ძალიან კარგი ქსენია ბახტაძის ცნობილი სელექციონერის მიერ გამოყვანილი უნიკალური ჯიშები და არაფრით არ ჩამოვარდებოდა არ ჩინურს, არ ინდურს და არ სკენიურ ჩაის. და რაც შეეხება დანარჩენ წარმოებას, აი კიდევ გეუბნებით, ერთადერთი იყო ციტრუსების გატანა. წარმოება არ იყო, ხე ისხავს, ნაკობს ისხავს, ციტრუსის ну ბუჩქია თუ ხეა და აი იმის მიხედვით იყო შემოსავალი და იქაც მაფია იყო რაღაც გადაცეცელ კერძო კომპანიებს რომლებიც ხალხს ატყუებდა რაღაცა იაფაში მიქონდათ. ბატონო თქვენ საბაჟო ახსენეთ თურქეთში ჯართის გადანა ეხა რატო ითვლებოდა იმ პერიოდში საბაჟოზე მუშაობა პრივილეგიად? იმიტომ რომ დიდი ფული კეთებოდა, ასლანაბაჟზე არ რიცხავდა ცენტრალურ ბიუჯეტში ფულს, მთელი ფული მას შეებოდა და პორტის და საბაჟოს ფული იყო მისი. და ერთგულებისთვის უნაწილებდა მომუშავე პერსონალს. მებაჟეებს ასაკურებდა, მებაჟე გახდა დოქტორის დონის
ესე ბებაშეზე რომ იტყვიან ქალიშვილის გათხოვება ეს იყო რა ვიცი რაღაც უმაღლესი დონის წარმატება ადამიანისთვის და ასეთი ვითარება იყო მონოპოლიზირება გააკეთა პორტი და საბაჟო და აი ყველგან ყავდა მისი ხალხი და ისინიც რაღაცას ტეხავდნენ რომ იტყვიან და ცხოვრობდა ადამიანები აი ვინც ამ სფეროში იყო დასაქმებული და ვინც ახლოს იყო ასლანთან ძირითადად მასის მდგომარეობა არ იყო ძალიან სახარბელი ძალიან ცუდი იყო არავითარი ისე არ ყოდა მაგალითად გაიხსნა იმ მომენტში კერძო სასწავლებლები და იმან აი ჩვენი სფეროს მეცნიერები და ის იმათ გადაარჩინეს ის რომ ამ კერძო სასწავლებლებმა ინსტიტუტებმა ბევრი ადამიანი დაასაქმა და ჩიძის ოპოზიცია ყოველთვის იყო განწყობებში იყო ძალიან ბევრი ეს ყავდა ასე ვთქვათ მოწინააღმდეგე მაგრამ ღიად როდესაც შევარდნაძეს ზეობის ხანა იყო და არაფერი არ ემუქრებოდა შევარდნაძეს ვერაფერს ვერ აკეთებდნენ იყო რაღაცა ამირან გუჩი მღეროდა ესეთი ვითარება შეიცვალა მკვეთრად როდესაც მოვიდა სააკაშვილი აიღო კურსი ასლანის მოცილებაზე იმიტომ მასაც ეგეთი ერთპიროვნული მმართველის ის ჰქონდა რა ქვია სინდრომი მარტო მას უნდა დაემართა და ასლანი ასე თუ ისე ხელს უშლიდა ჯერ ვიცით არ შემოუშვა ასლანმა შემდეგ რაღაცები მოხდა მე შემოვიდა იანვრის 20 წლებში ასლანი შეეცადა რაღაცა გლოვა გამოაცხადა ალიოშა კობროიძის თაობას ლექტორი იყო ჩვეულებრივი ახლა როგორ შეიძლება ახლა ეს სხვა რაღაცა არჩევნების ბოლო წამს მისვლა არჩევნებზე ბოლო წამს რომ მივიდა ასლანი? ხო, ჯერ ამუშალა მისი თავი, მერე მივიდა, მერე ანუ ატყობდა ასლანს რომ თუნდაც ასაქმე, მაგრამ კიდევ ვამბობ რომ ოპოზიცია გააქტიურდა, ძალიან გააქტიურდა აჭარაში სააკაშვილის მოსვლის შემდეგ. იყო უნივერსიტეტთან გახსოვთ მიტინგები, იყო, მაგრამ ასლანმა აიღო ძალიან ცუდი კურსი. ხალხი ცემატყება, ქუჩაში ცემა, აი ესეთი ძალიან ჩვენი აჭარის ოფისი დაარბია, ჩვენი აჭარის ოფისი დაარბება, დადიოდნენ და ოჯახებში ეძებდნენ ვიღაცებს, მე ხშირად მქონდა ეგეთი სიტუაცია, ერთხელ მე გადავმეფეთე, ვთხოვდნენ ერთი ადამიანის მისამას, მე უთხარი წასულია თურქეთში არა აქეთ. ესე იგი, განწირული იყო, მაგრამ თვითონ ასლან აბაშიძეს ეშმაკობდა, იმიტომ რომ როდესაც ნოემბერში მოხდა სააკაშვილის მოსვლა, 23 ნოემბერს, ნოემბრის ბოლოდან დაიწყო ბათუმის საზღვაო ნავსადგურიდან გატანა აბაშიძემ თავისი განძის რუსეთში. გემით გაქონდა ყველა მიწის სპორტის მუშაკმა. ანუ ეშმაკობდა თუ გადარჩები, მაგრამ პუტინმა ჩათვალა რომ სააკაშვილს არ უნდა ყოლოდა მოწინააღმდეგე, ხო გახსოვთ ცნობილი იგი რომ თვალებში ჩავხედე და რა კეთილი ადამიანია და როგორც ასე და აბაშიძე იყო ზედმეტი რგოლი უკვე აღარ შეიძლება ამასთანაც ყოფნა და როგორც გითხარით იგორ ივანოვი ჩამოვიდა ჩასვა თვითონავში და წაიყვანა და ამის შემდეგ დაიწყო უკვე რეპრესიები ასლანის მომხრე არ შეიძლება ასლანთან გაჩნდა ტერმინი ბაბუინი ხო სამწუხაროდ ხო ეს რა იყო იცით იქ დასაჯეს ბევრი ადამიანი რომელიც არ უნდა მოიგიდათ ხელი ახლა ადამიანი მუშაობს რა თქმა უნდა აი მაგალითად ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი ანტას კიკავა რა ჰქონდა დანაშაული არაფერი არ ჰქონდა იყო სენატის თავმჯდომარე რა იქნა ახლა აიჩიეს და ხო დაიჭირეს ციხეში ჩასვეს რაღაცა რეპრესიები წავიდა არა იმ ხალხისკენ რომლისკენაც უნდა მიმართულიყო რაც არა ფულის მიტანა და გამოძალვა და შემდეგ ახლა სისულელე იყო მემედაბაშიძის ძეგლის რაღაც ცეცხლის გაჩენა ასევე ასლანის კუთვნილი რაღაც დასაცმელების აღება მოპარვა რაღაცა გამოაჩინეს მისი ნამდვილი სახე კაცო შენ გაქვს საქმე რეგიონთან კუთხესთან რადგინდა ეს ისინი ახლა ასლანთან ვინც მუშაობდა გარნიშნავს იმას რომ ყველა გიждდებოდა მისთვის და ძალიან ცუდად მოიქცენ ამაზე ბევრი რამ არის დაწერილი და ახლა ჩვენ უნდა შევხედოთ ვითარებას ასე რომ ეს ადამიანი ვერ აკონტროლებდა მაშინ თავის თავს სააკაშვილი და ამიტომ იყო ასლანის მიმართ ესეთი განწყობილი. ბატონო მგზარ, ჩვენ რაც ვისაუბრეთ ახლა ფაქტურად აი ამ პროცესების უშუალო მონაწილე ხართ და ძალიან ბევრ თემას შევეხეთ, ძალიან ზოგი მოკლე ზოგით გაიშალა. როგორ შეაფასებდით ზოგადად ასლან აბაშიძის მმართველობას? ერთხელ სალსახად მისი შეფასება შეუძლებელი იყო დადებითი მომენტები იყო რაღაც ნეიტრალური და იყო უარყოფითი დადებითი რაც იყო აი მე შემიძლია ვთქვა რომ ასლანის აკოპნამ გადაარჩინა
აჭარა დიდი დარბებისგან, პანფორმირებებისგან. მშვიდობიანი აჭარა, მშვიდობაში გვინარჩუნა. ხო, მართალია, თვითონ გარკვეულწილად აქ გუნავდა გარკვეულ ხალხს, მაგრამ ეს შედარება რა იმასთან ვერ შეიძლება, რაც აფხაზეთში და სამეგრელოში აწარმოა შევარდნაძემ. ისე ვერ შეიძლება და ამიტომ რაღაც მომენტში ეს სიმშვიდე გაცილებით მეც ნიშნავდა გარკვეული რაღაცა შეზღუდვების ხარჯზე, რომ ამ კუთხით ბევრი ადამიანი ფიზიკურად გადარჩა. შედარებით აღშენებლობაც მიდიოდა. ხო, აი ახლა რაც შეეხება დადებით მომენტებს, ესე იგი აღშენებლობა რასაკვირველია, რაღაცა შედებოდა, რაღაც ფაბრიკა ქარხნები მუშაობდა, ესე იგი ქონდა საერთაშორისო ურთიერთობა. სკოლები რემონტდებოდა, უნივერსიტეტი. კი, სკოლები რემონტდებოდა, მე მახსოვს, რომ აბაშიძე ბიზნესმენებს ეუბნებოდა, საიდან ხარ? თქვა ჩუახევიდან გაარემონტებ სკოლას, იქ ჩასვამ ფანჯარას, კარები ამონტრო რა. ნუ რაღაც დადებითი მომენტები იყო და კიდევ რა შეიძლება ითქვას, რომ გასახანი მიცა კულტურას, ხელოვნებას, მუზეუმები გაიხსნა ძალიან. ხო, ახლა ოპერის თეატრში მართალია მისი მიზნებისთვის ჰქონდა გათვლილი, მაგრამ მაინც დადებითი იყო, რომ ადამიანი მიდიოდა და პატაბურჩულაძეს უსმენდა, ალეკო ხომერეკს უსმენდა და სხვებს. ცნობილ მომღერლებს ჩამოყავდა რასტრაპოვიჩი, აიზენშპისი იყო ეგეთი ცნობილი ესე იგი მენეჯერი კულტურის სფეროში აქ უამრავი ანსამბლი, უამრავი რაღაცა სპექტაკლი იმართებოდა ხო და ამიტომ საერთო ჯამში შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს დადებითია, მაგრამ ყველაზე დიდ უარყოფითად შეიძლება ჩაითვალოს, რომ მან გააღვივა სეპარატიზმი. ფაქტურად აჭარა მოწყვიტა საქართველოს და 13 წელი ეს იყო რეალურად საფაშო, არავითარი კავშირი არ იყო თქვათ საქართველოს ხელისუფლებასთან. საბაჟო გააკეთა, ეს საერთოდ წარმოუდგენელი რაღაცაა, ახლა ხო ვინმეს შეუძლია გურიამს საბაჟო გააკეთოს სადღაც ზურგეთში ან ეს იყო ყველაზე ცუდი, რომ გააღვივა მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში აზრი, რომ აი ჩვენ ვართ თვითკმარი აჭარის სახელმწიფო ავტონომია კი არა ვარ, სახელმწიფო ვარ და ეს ჩანს ფაქტებიდან არ ემორჩილებოდა სასამართლოს, არ ემორჩილებოდა საგადასახადო კოდექსი და ამის გამო კონსტიტუცია შეცვალა. კონსტიტუცია ეს დამალულია, ეხლა ის რო წაიგითხოთ, ის კონსტიტუცია აჭარის გაგიჟდებს სულ და ცალკე სახელმწიფო რა. აი თქვა ეგვიპტის კონსტიტუცია ეგეთი. ერთი მუხლი მახსოვს მე იქიდან ძალიან კარგი. საქართველოს ხელისუფლება რაც ეწერა წინა კონსტიტუციაში ნიშნავს აჭარაში ამას ოღონდ აჭარის უზენაეს საბჭოსთან შეთანხმებით, უმაღლეს საბჭოსთან შედარებით. ანუ აჭარის პარლამენტთან არა. აი ეგეთ ფაქტურად რაც ნიშნავდა შენ კი ნიშნა, მაგრამ მე რო დავადასტურებ აი ესე. და საერთო ჯამში კიდევ გეუბნებით, რომ ცალკეულად იმ მომენტის შეფასება ძალიან ძნელია, ეს ისტორიკოსების საქმეა, ეს არის პოლიტოლოგების საქმე, მომავლის თაობის საქმეა და მე რაც შემიძლია თქვენი ისტორიული მეხსიერებაც დაეხმარება ჩვენს და დაეხმარება მომავალ თაობასაც, რომ ეს პერიოდი ჭეშმარიტად და რეალურად შეფასდეს. ერთი პლუსი მაქვს, რომ იქ მონაწილეობდი და იქ ვიყავი აკრძალზე და ამიტომ ურჩევენ ხალხს, რომელიც საერთოდ ახლოს არ იყო და ასაკიც არ შეეფერება, ნუ ლაპარაკობენ აი იმ პერიოდზე. ილაპარაკოს მარტო იმ მომენტის მომსწრეებმა და მე შემიძლია დიალოგი და დისკუსია გავმართო ისეთ ადამიანებთან. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის.